მოგესალმებით. Ჩვენი საუბარი მინდა დავიწყო არც თუ ისე მარტივი შეკითხვით. საზოგადოება ქმნის სახელმწიფოს თუ სახელმწიფო საზოგადოებას? საზოგადოება სახელმწიფო. ჩვენი ისტორიიდან გამომდინარე, ჩნდება ის შთაბეჭდილება, რომ სახელმწიფო აყალიბებს რაღაცა სოციუმს, რაღაც საზოგადოებას და ხანდახან მიჩნდება ის აზრი, თუ საიდან არის ეს წყარო, ანუ საფუძველი აი ამ მართალი გითხრა და არა ლოგიკური აზრის. მაგრამ თუ ჩვენ გავიხსენებთ 1000-სლოვან ჩვენი ისტორია, უკანასკნელი 1000-სლოვან ისტორიას, მოდით დახედეთ რა ხდებოდა საქართველოში. 400 წლის განმავლობაში ჩვენ ასე ვთქვათ ვიყავით არაბეთის მონობის ქვეშ. შემდეგ 300 წელი მონღოლების უღელქვეშ. ხოლო დაახლოებით 250 წელი უკვე რუსული იმპერიის ქვეშ. შესაბამისად, თითქოს ხდებოდა საოცარი ბუნებრივი პროცესებით, საიდანაც ჩნდებოდა სახელმწიფო და ქართველი ადამიანი უნდა მორგებოდა აი ამ სახელმწიფოს. ანუ ცნება სახელმწიფო და იწყება რაღაცა ანტაგონისტური დამოკიდებულება ქართველ ადამიანს და სახელმწიფოს შორის. ჩემთვის სახელმწიფო ეს არის ჩემზე გადამტერებული რაღაცა მექანიზმი, რაღაცა ფენომენი. მე ვერ ვიტან პოლიციას, პროკურატურას, განსახადო სისტემას. შესაბამისად არის გაუცხოება ქართულ ცნობიერებასა და იმ ცნებას შორის, როგორც არის სახელმწიფო. ამიტომ მე პირდაპირ შემიძლია ვთქვა, რომ ინტელექტუალური ადამიანისათვის შეკითხვა საზოგადოება ქმნის სახელმწიფოს თუ სახელმწიფო საზოგადოებას, პასუხი ერთმნიშვნელოვანია და აი ეს არის, რომ საზოგადოება ქმნის სახელმწიფოს და არა პირიქით. მიაქციეთ კიდე ყურადღება, რომ ჩვენი არც ერთი სახელმწიფოებრივი თანამდებობა სართულ ქართული წარმოშობის სიტყვაც კი არ გაგვაჩნია. დაწყებული ვეზირი, ამირსპასალარი და ასე შემდეგ. მოდი ამაზე თხას ნუ გავჩერდებით და შევთანხმდეთ ერთ აუცილებელ, ასე ვთქვათ, საკითხზე, რომ საზოგადოება უნდა შექმნას სახელმწიფო და არა სახელმწიფო საზოგადოება. თუ მაგალითად ეს ამაზე თუ შევთანხმდებით, მაშინ იწყება ყველაზე რთული პრობლემა. თუ ვიცი რომ ვიმეორებ რომ საზოგადოება ქმნის სახელმწიფოს, მაშინ ჩნდება კითხვა რა ქმნის თვით საზოგადოებას. ეხლა მე გეტყვი რომ საზოგადოებას ქმნის ის ლათინური ცნება, სიტყვა ლათინური ცნება, რასაც ქვია ეთიკა. თუ აი ეს ჩვენი მსჯელობა რაღაცა მიღებულოთ რაღაცა ლოგიკურ ჯაშს. ეთიკა ქმნის საზოგადოებას, ხოლო საზოგადოება ქმნის სახელმწიფოს. მაგრამ აქაც ჩნდება გარკვეული კითხვა, რა არის ეს ეთიკა და როგორ შევთანხმდეთ ეთიკაზე. შესაბამისად, მოდით დავიწყოთ, გავიაზროთ რა არის ეთიკა. შევთანხმდეთ, რომ ეთიკა ფაქტიურად ეს არის მარტივად რო ვთქვათ, რა არის კეთილი, რა არის ბოროტი, რა არის კარგი, რა არის ცუდი. როგორი უნდა იყოს ადამიანთა შორის, ასე ვთქვათ, ურთიერთობის გარკვეული ფორმები. და იბადება ფილოსოფიის ის მიმართულება, რასაც ქვია პრაქტიკული ფილოსოფია. თავისთავად ცხადია, როდესაც მე საკუთარ თავს დავუსვი შეკითხვა, თუ როგორი ეთიკა უნდა შევარჩიოთ იმისათვის, რომ ის იყოს ყველაზე ეფექტური ამ დროში და ამ სივრცეში საქართველოსთვის, რა თქმა უნდა, შევედი უკვე ესეთ უნიკალურ დარგში, როგორც არის ფილოსოფიის ისტორია და დავიწყებ აი საერთოდ წარმოდგენილი ფილოსოფიური ისტორიაში ყველა წარმოდგენილი ეთიკა, თუ რა არის ვიმეორებ კარგი, რა არის ცუდი. და როდესაც გავედი დაახლოებით 300 ეთიკამდე, უკვე ფაქტობრივად აზრი დაკარგა ამ ძიება და მე მივხვდი, რომ ამ მომუცანას ვერ აღმოვხსნიდი, გარდა იმისა, თუ არ ჩავთავდი უკვე მათემატიკურ სისტემას, ანუ ალგორითმს, რომელიც მომეხმარებოდა შემერჩია განსაზღვრული პირობების თანახმად, შემერჩია თუ რანაირი ეთიკა ჭირდება დღეს ვიმეორებ საქართველოს. ეხლა ნახეთ რა არის ალგორითმი. ეს არის ის, რომ ალგორითმმა ამომიყარა ყველა ის ეთიკა, რომელიც ასმოკლებული იყო, რომელიც წინააღმდეგობა შედიოდა თავის თავთან, რომელიც იყო პლაგიატი გადამეორებები საბოლოო ჯამში და საბოლოო ჯამში, რომ ამ მათემატიკურმა სისტემამ მე მომცა 4 ასე ვთქვათ, ეთიკა. აი ეს 4 ეთიკა არის ყველაზე მნიშვნელოვანი ჩვენი ქვეყნისა, როგორც მე მეჩვენება და ამ მსჯელობის შემდეგ თუ თქვენს დამეთანხმებით უკვე გვექნება ის საფუძველი, საიდანაც უნდა დავიწყოთ საზოგადოების შექმნა და ვიმეორე რომლის გარეშე დაივიწყოთ სახელმწიფო, დავიწყოთ ადამიანის ღირსების საკადრესი ცხოვრება. ამიტომ მე ეხლა აი ამ ეთიკებს წარმოვადგენ არა მნიშვნელობის მიხედვით, არამედ ქრონოლოგიურად. და მიხვდებით ეხლა რა შეესახება. პირველი ეთიკა, ეს რაც მათემატიკურმა სისტემამ მომცა, ეს არის არისტოტელეს ეთიკა. მეორე ეს არის რელიგიური და შევთანხმდით რელიგიურში, ახლა მაინც ჩვენთვის ყველაზე ახლოს არის, ანუ ქრისტიანული ეთიკა. ქრისტიანული ეთიკა
ეთიკა, მესამე ეს გახლავთ იმანუელ კანტის ეთიკა და შემდეგ ავიღოთ მეოთხე, ეს არის ფრიდრიხ ნიშეს ეთიკა. ეხლა ყველა აი ამ 4 ეთიკაში განსაკუთრებით კითხვის ნიშნის ქვეშ დგას ბატონი ფრიდრიხ ნიშე. და ეხლა შეგახსენებთ, რომ თუ შეხვალთ არ დაიზარებთ, შეხვალთ ინტერნეტში Google ინფორმაციას მიიღებთ ენციკლოპედიისა, ნახავთ, რომ ყველაზე ასე ვთქვათ მრავალი მოსაზრება ფილოსოფოსების, არაფილოსოფოსების ბატონ ფრიდრიხ ნიშესთან არის ძალიან უარყოფითი დამოკიდებულება. რომ ეს ადამიანი არის ფაქტობრივად ანტიქრისტი, არარელიგიური ადამიანი, რაღაცა დიქტატორული სისტემების ასე ვთქვათ ფუძემდებელი და ფაქტობრივად იწყება რაღაც ამაზე ჩვენ სერიოზულად ვისაუბრეთ ამ და მე თვითონაც პირველად როცა აი ამ ალგორითმა მომიგდო ფრიდრიხ ნიშე, მე თვითონაც გამიკვირდა თუ როგორ ასე ვთქვათ როგორ უნდა დამენახა აი ამ ადამიანში ის რაც არის ვთქვათ ქრისტიანული ეთიკა, ანუ როგორ ხდება რომ ერთ სისტემაში ქრისტიანულ ეთიკასთან ერთად ანტიქრისტიანული ეთიკა ჯდება. ეხლა უფრო სწორედ რომ ვილაპარაკოთ, ეხლა ეს არის 4 თითქოს განსხვავებული ეთიკა და ეს არის მათემატიკაში არსებობს ესეთი 3 წერტილის ამოცანა. ეხლა მე არ დავიწყებ როგორ იხსნება 3 წერტილი, მაგრამ გაწმუნდით ერთი თავარი არის, რომ მოდი ამ 4-დან ჩვენ ამოვარჩიოთ ერთი ის ძირითადი, ანუ რომ ვაქციოთ მუდმივ სიდიდეთ, აი ქრისტიანული ეთიკა, ესე ვაქციოთ მუდმივ სიდიდეთ კონსტანტად და მასთან მიმართებაში განვიხილოთ დანარჩენები. ეხლა თავისთავად ჩდება უკვე ლოგიკური კითხვა, იმიტომ რომ ჩვენთან ყოველი სიტყვა, ყოველი აზრი, ყოველი წევრი უნდა მოვიდეს მტკიცებულებით. ხო, რა უფლება მაქვს, რომ თქვა ამ 4 ეთიკაში აღმოვაჩიე ქრისტიანული ეთიკა, რაღაც თქვა დაუშვათ პრიორიტეტად და მუდმივ სიდიდეთ. ეხლა ისეც მესმის, რომ ჩვენმა ეკლესია იმდენი გააკეთა, რომ ხალხს სიტყვა ქრისტიანობა შეაზრიზღა და ამიტომ ყველა ეჭვის თვალით უყურებს ანუ ქრისტიანულ ეთიკას. მე ამ ქრისტიანულ ეთიკაში რეალობაში აი ახლა ამოჭი საერთოდ რელიგიურ ასე ვთქვათ ეთიკას გულისხმობ. იმ რელიგიურ ეთიკას, რომელსაც უკვე აი ჩემი გადასახედიდან 59 საუკუნე აქვს. მარტო ეს არ არის ქრისტიანობა, მოდის მანამდე სანს ქრისტიანობა იქნება. თუ და ამაზე მეც მოგვიანებით ვილაპარაკებთ. ამიტომ არა ხანდახან როდესაც აგრესიულობა აი ვთქვათ ქრისტიანული სისტემის მიმართ, მე უნდა ვთქვა, რომ ამ ქრისტიანულ ეთიკაში თავმოყრილია ყველა ის მნიშვნელოვანი ფენომენი, რაც მთელი სოფლის რელიგიებში მანამდე როდესაც იყო გაბნეული. და მე გეტყვით, აბა დაწერე შენ ისეთი რაღაცა 4 თვალი მაქვს ხედულობაში, რომელსაც 2000 წელი ყველა ხალხს შეჭირებოდა, ყველა ცდილობს გაიგოს თუ რა დაგვიტოვა აი ამ სისტემამ. ამიტომ მივაქციოთ ყურადღება აი ამას, რომ ეს არის უკვე აპრობირებული, თუ რა არის კარგი, რა არის ცუდი. თუნდაც ავიღოთ ის 10 მცნება, რომლის გარეშე ჩვენ ნაბიჯს ვერ გადავდგებთ. გასაგებია, ხო? ესე იგი, აქ ლაპარაკი წარმოდგენილი ის 10 მცნება, რომელიც გადმოდის ებრაული უფრო ადრინდელი და მე ებრაულში, მე ასე ვთქვათ, ქრისტიანულ მიმართულებაში. 10 მცნება. ანუ დავიწყოთ უკვე საუბარი. ეხლა მე უნდა შევეცადო, რომ მომძემნო ძირითადი მსგავსება აი ამ 3 ეთიკას, ქრისტიანულ ეთიკასთან მიმართებაში. მე მგონი აზრი ნათლად გამოვთქვი, ამიტომ მოდი დავიწყოთ არისტოტელეს ეთიკიდან. გავიხსენოთ არისტოტელე. ახლა მე მინდა ასე ვთქვათ წარმოგიდგენთ არისტოტელე. ახლა თუმცა მართალია გითხრათ, არავის ჩემი წარდგენა არისტოტელესი არ ჭირდება, იმიტომ რომ ეს ცნობილი ადამიანი, ყველამ ვიცით, რომ ეს იყო უბრწყინვალესი გონება, რომელიც არ ყოფილა ადამიანთა ცნობიერებაში, მის ინტელექტში რაღაცა გარკვეული საკითხი, რომ აემბის აზრი არ გამოეთქვა. მასზე ყველაფერზე აქვს ნალაპარაკები, მაგრამ თუ თქვენ მიაქცევთ მისი ასე ვთქვათ შემოქმედების ისტორიას, პირადი შემოქმედების ისტორიას, თქვენ დაინახავთ საინტერესო რამეს, რომ ეს ადამიანი ყველაფერზე ფიქრობდა გარდა იმ ეთიკისა, რომელიც ჩვენ გვაწუხებს დღეს. და რატომ იყო ეს ასე გამოგდებული აი ეს ეთიკა იმ ჯაჭვში, ანუ იმ ლოგიკურ მეცნიერულ ჯაჭვში, რასაც ფაქტიურად წარმოადგენს მისი შემოქმედებითი მთელი ისტორია. ეხლა მე გეტყვით, რომ ისინი არისტოტელე დარწმუნებული იყო, მისი სახელმწიფო, ანუ საბერძნეთი, ეს არის უმძლავრესი რაღაცა სისტემა და მართლაც დაუკვირდით, რომ ამ სამყაროში თუ რამე არსებობს, ყველაფრის საკმანი არის, ასე ვთქვათ, საბერძნეთი. როგორც არის მეცნიერება, კულტურა, განათლება, სახვითი ხელოვნება, ყველაფერი, არქიტექტურა, ყველაფერი იწყება აი აქედან. ხა წარმოიდგინეთ, რა სიამაყით ადამიანი გზნობს თავის თავს, ანუ როგორც ბენზინად, რომელსაც შექმნა მსოფლიოში ყველაფერი, რის შექმნაც შეიძლებოდა და აი აქ იწყება საოცრება. საოცრება ის იწყება, რომ აი ერთ დროს უდიადესი საბერძნეთი, დიდი საბერძნეთი
ხდება რაღაცა მაკედონიის და ფილიპ მეორეს ეს და კიდე ალექსანდრე მაკედონელის რაღაცა პროვინციად. ალბათ ეს ძალიან ძნელი გადასატანი იყო იმ ამაღლებული გონებებისათვის, რომელიც ქმნიდნენ ელიტას, ამ ბერძნული აზროვნების ელიტას. მართლაც დავფიქრეთ, როგორ რა ხდება ამ დროს. აი არისტოტელემ იგრძნო, რომ მან დაიწყო პირველი ძიება თუ რატო დასუსტდა საბერძნეთი, რა მნიშვნელოვანი რამ დააკლდა საბერძნეთს, რაც ჰქონდა და დააკლდა, რომ ის გახდა, ასე ვთქვათ, ლუკმა პროვინცია რაღაცა ნახევრად გაველურებული ფილიპ მეორეს, ანუ ეს ალექსანდრე მაკედონელის მამა აი ამ სისტემაში. თან ალბათ მტკივნეული ის იყო, რომ თვითონ ამ ბიჭს ალექსანდრე მაკედონელს თვითონ არისტოტელეს დიდდა და იწყება საოცარი ფენომენი. და აი მაშინ იღებს ის ალბათ იმასე ქვია, უკვე იღებს გადაწყვეტილებას, რომ მიხვდა, რომ ის დასუსტება, ის დანგრევა, რაც მოუწია საბერძნეთს, ეს დამოკიდებული იმას, რომ მან დაკარგა ის ეთიკა, ის საფუძველი, რომელიც ქმნის საზოგადოებას, რომელიც ქმნის სახელმწიფოს. ანუ ეთიკის დასუსტებამ გამოიწვია უდიადესი საბერძნეთის და შემდეგ საბერძნეთი უკვე თითქმის ვერაზოს ვერ წამოიწია, მაგრამ გავა 2-3 საუკუნე კიდე და მერე რომის იმპერია უკვე მოვა აქ და აი ეგ იწყება საოცარი. აი ხდება საოცარი ჩვენთვის და ძალიან მნიშვნელოვანი, რომ არისტოტელემ წარმოადგინა თავისი გააზრება ეთიკაზე და ამ გააზრებას ამ ნაშრომს ქვია ნიკომაქეს ან ნიკომაქიას ეთიკა. ქართულად არ ვიცი, იმიტომ არც ვიცი თარგმნილია თუ არ არის, მაგრამ ძალიან გთხოვთ, რომ მსმენელს ვთხოვ იმას, რომ მიაქციოს ყურადღება, თუ ექნება საშუალება, აუცილებლად გაეცნოს ამ ნაწარმოებს. მას ვიწყებთ არისტოტელეს ეთიკაზე საუბარი, რომელიც წარმოდგენილია ვიმეორებ ნაშრომით ნიკომაქეს ან ნიკომაქიას ეთიკა. როგორ იწყება ფაქტიურად ეს ნაწარმოები? ეხლა მე მინდა რომ ნიკომაქეს ნაწარმოები განვიხოთ მის შრომასთან კიდე პოლიტიკა აქვს ორი შრომა, იმიტომ მთლიანობაში წარმოგიდგენთ აი ამას, ანუ აზრებს იქიდან აქედან ჩვენთვის ძალიან მნიშვნელოვან დასკვნას გავაკეთებთ აი ამ არისტოტელეს აი ამ ნაშრომიდან. დავიწყოთ ნიკომაქეს ეთიკა. საერთოდ არისტოტელესთვის მთელი ეს სამყარო, მთელი სოციუმი წარმოდგენილია ორი ფერით, თეთრი, შავი. ანუ არისტოკრატია და მონები. მიაქციეთ ყურადღება. ვიმეორებ, ახლა ვიწყებთ ნიკომაქიას ეთიკას. ესე იგი, ვიმეორებ არისტოტელეს აზრით, მთელი სოციუმი, მთელი სამყარო წარმოდგენილია ორი ურთიერთგანსხვავებული დაპირისპირებული ორი ცნებით. ეს არის არისტოკრატია და მონები. ეხლა თუ თქვენ ისევე ენციკლოპედიაში, ფილოსოფიის ისტორიაში, ისევე ინტერნეტში შეხვალათ დაინტერესდებით აი ამ საკითხით, თქვენ აღმოაჩენთ, რომ ძალიან ბევრი ფილოსოფოსი ძალიან აგრესიულად არის განწყობილი ამ ნაშრომის მიმართ და შესაბამისად, ასე ვთქვათ, არისტოტელეს მიმართ. თუ როგორ გაბედა არისტოტელემ აი ამ სერიოზული თემის ასეთნაირად წარმოდგენა. არა, მე იმას კი არ ვლაპარაკობ, მთელი მსოფლიო არისტოტელემდე, არისტოტელეს დროს და არისტოტელეს შემდეგ მთელ სამყაროს შლიდა რაღაცა ბიპოლარულ სისტემად. დიდრები, ღარიბები, ლამაზები, მახინჯები, განათლებული, არაგანათლებული და აი ვნებათა ღელვა თუ რატო გაბედა არისტოტელემ აი ამ თემაზე და არ გამოდიოდა აი ამ სიტყვებიდან. ესე იგი სამყარო წარმოდგენილია არისტოკრატიული მონებით, ეს არ იყო გასაკვირი და ნებათა ღელვის საგანი ამ თანამედროვე ფილოსოფიისათვის. ყველა საშინელება იწყება ის მეორე წინადადება, რომელიც მიყვება აი ამ წინადადებას, ანუ ის მეორე აზრი, რომელიც მიყვება არისტოტელეს პირველ აზრს. დაუკვირდით არისტოტელეს სიტყვებს, რომ ეს სამყარო წარმოდგენილია სოციუმი, არისტოკრატიით და მონებით, მაგრამ თუ შენ დაბადებული ხარ არისტოკრატად, მაშინ მუდმივად იქნები არისტოკრატი, ხოლო თუ მონად დაიბადე, მონად ბოლომდე იქნები მონად. ეხლა დაუკვირდით და მართლაც შემაშფოთებელია აი ეს თეთრით შავი თეთრი წარმოდგენილი აი ეს ფენომენი. არავით არის სხვაფერი, არავით არის ტონალობა. ან ხარ არისტოკრატი, ან ხარ მონა. და ვიმეორებ, თუ შენ არისტოკრატი დაიბადე, რჩები მუდმივად არისტოკრატი, თუ მონათა ხარ, განწირული ხარ. და ეხლა მოდი სუპარლამ შევხედოთ, აი, როდესაც მე ვეცნობოდი პირველად აი და უკვე გისება ფიქრი, ვაი თუ შენ თუ არისტოკრატად ხარ გაჩენილი, თუმე არაფერი პრობლემა აღარ აქვს ამ ცხოვრებაში, იმიტომ რომ მუდმივი არისტოკრატი ხარ, ამიტომ გადაიდე ფეხი ფეხზე, განაბე თვალები ბაგრატიო მუხრანსკივი და იქნები ბედნიერი, მაგრამ ვაი თუ
შენ ხარ დაბადებული მონად, მაშინ არაფერი არ გშველის და რჩები მონად. აი სწორედ აი ეს, ასე თქვა, მკაცრი მიდგომა. აი ამ საკითხის მიმართ ხდება, რომ ძალიან უკმაყოფილებას გამოთქვავს თანამედროვე ფილოსოფია და რაღაცა, ასე ვთქვათ, ჰუმანიზმით აღშფოთებული, ანუ ანტიჰუმანიზმით აღშფოთებული, ვერ განიხილავენ, ანუ ცუდად არის განხილული არისტოტელეს ეს აზრი. მაგრამ არისტოტელე, იმიტომ იყო არისტოტელე, მეგობრებო, ეს იყო მართლა გენიოსი ადამიანი, რომ მან წინასწარ იცოდა. რომ აუცილებლად აი ამ თემაზე, აი ამ საკითხზე იქნებოდა რაღაცა ვიმეორებ რაღაცა დისკუსია და დახოცავენ ერთმანეთს ფილოსოფოსები და მას მოყავს საინტერესო მაგალითი შრომაში. ნახეთ როგორ უდგება არისტოტელე აი ამ საკითხს. წარმოიდგინეთ რომ ვიძახის ის რომ თქვა არის რაღაცა ერთი პირველი სახელმწიფო, რომელსაც ყავს თავისი თქვა არისტოკრატია და თავისი მონები. ეხლა არსებობს მეორე სახელმწიფო. ეს მეორე სახელმწიფოც წარმოდგენილი არის თავისი არისტოკრატიით, არის თავისი მონებით. ხომ შეიძლება, რომ ამ სახელმწიფოს დაიპყროს ეს სახელმწიფო და ეს არისტოკრატია აქციოს მონებად. გამოდის, რომ არისტოტელე ცდებოდა, რომ შეიძლება არისტოკრატი გახდეს მონა. აი ამ მიდგომის წინააღმდეგია, კატეგორიული წინააღმდეგია არისტოტელე. და აი აქედან იბადება უკვე თვითონ ცნება არისტოკრატის აზრი და მე ერთხელ მინდა და სამუდამოდ მივაქციოთ აი ამას ყურადღება. თუ რას ნიშნავს არისტოტელესთვის არისტოკრატი? მოდი დავიწყოთ ამ სიტყვიდან. არისტოკრატი ეს არ არის ეს ადამიანი, ვისაც ასე ნორკის ქურქი აქვს, ან კიდე შეუძლია ბენტლი ყავს ან ფერარი. არა, მეგობრებო. აქ სიტყვა არისტოკრატი ნიშნავს კეთილშობილ ადამიანს და მოდი დავიწყოთ აი აქედან. ანუ კეთილშობილი ადამიანი, არისტოკრატი, მოდი ესე ჩამოვწევთ, არისტოკრატი, იგივე კეთილშობილი ადამიანი, იგივე თავისუფალი ადამიანი. ეხლა ნახეთ რა არის, ნახეთ თავისუფალი. მართლაც თავისუფალი. რა განსხვავება მონასა და არისტოკრატს შორის? ეს განმარტება შემოაქვს არისტოტელეს. მას აქვს რაღაცა ძალიან ესეთი ფრაზა ნათქვამი, რომ ომი ეს არის ნადირობა შინაურ ცხოველებს. ან მარტივად რომ ვთქვათ, საშინელი ფრაზა აქვს მართლაც ნათქვამი არისტოტელეს და მონებში ის განიხილავს ცხოველს, ანუ ხარს და დაუკვირდით როგორ მიმდინარეობს შეიძლება რომ აი ეს ხარი, მონა, იგივე ხარი, ეს არის ადამიანი მეტყველი, მაგრამ არა ადამიანი, ანუ და ამ მონას რა ჭირდება ცხოვრებისა და კმაყოფილება მიიღოს. მას ჭირდება მხოლოდ ერთი რამ, რომ კონდეს, ყავდეს ძროხა, ბალახი და ის გომური, სადაც ის ღამეს გაანათებს. ანუ როგორც ხოლო ამისთვის მნიშვნელობა არ აქვს. პატრონი იყვნება მიშა თუ გრიშა. აი მიაქციეთ აი ამას ყურადღება, იმიტომ რომ მისთვის სულ ერთია, ვინ იქნება მისი პატრონი. მან იცის რომ მაინც ამუშავებენ ვირივით და ჭირდება კიდე მინიმუმი ის, რაც დაიკმაყოფილოს თავისი პრიმიტიული ფიზიოლოგიური მოთხოვნები. ვიმეორებ ძროხა და ბალახი და გომური სად გაათემ. აი სწორედ რა არის განსხვავება მონა არისტოკრატი პირველ პირობაში განიხილება როგორც თავისუფალი ადამიანი, თავისი ნების აღსრულებელი ადამიანი. ეხლა მიაქციეთ ყურადღება, თუ ჩვენ ეს განვიხილავთ აი ამ საკითხს, დაუკვირდით ამ არისტოტელეს შემოაქვს უკვე ფილოსოფიურ კატეგორიად ის სიტყვა, რომელიც იხმარებოდა რა თქმა უნდა საბერძნეთში ბარბაროსი. ეხლა მოგეხსენებათ ეს ბარბაროსი აქცია ვიმეორებ არისტოტელეს ფილოსოფიურ კატეგორია და ის ამტკიცებს, რომ დამარცხებული სახელმწიფოს არისტოკრატია ვერავითარ შემთხვევაში ვერ ჩაითვლება არისტოკრატია და ის უკვე დაბადებიდან იყო ბარბაროსი, ის იყო გარკვეული მონა. ეხლა ერთგვარ როგორ შეიძლება თქვა არისტოკრატია არის მონა. მაშინ განმარტება რა არის არისტოკრატია, რა არის თავისუფალი ადამიანი. არისტოკრატი არისტოტელეს აზრით ეს გახლავთ ის ადამიანი, რომელიც ყოველ დღე, ღამე, ყოველ წამს ფიქრობს, რომ გააძლიეროს თავის სახელმწიფო, რადგან მან იცის, რომ აუცილებლად მოვა ვიღაცა, რომელიც შეეცდება წაგართვას სამშობლო, წაგართვას ოჯახი, წაგართვას ქონება, შვილები და ასე შემდეგ. ანუ ჩაითვლება თუ არა ის ადამიანი
არა მონად, რომელიც ამას არ აკეთებს. ხვდებით? ამიტომ ყველა არისტოკრატი უნდა ცდილობდეს, რომ გააძლიეროს თავისი სახელმწიფო. ფაქტიურად ეს არის პოლიტიკოსის ფუნქცია. ანუ შექმნას რა არის პოლიტიკა? ეს არის სახელმწიფოს მართვის ხელოვნება. თუ შენ ვერ მართავ ხელოვნების სახელმწიფოს, ეს არის სუსტი სახელმწიფო და შენ გელოდება ის მონობა, რომ აუცილებლად მიმეორებ გამოჩნდება ის სახელმწიფო, რომელიც გაგანადგურებს შენ. და აი აქ ჩვენ მივიდეთ საოცარ ფრაზასთან. შეხედეთ, რომ მივიღეთ, რომ არის არისტოკრატი ეს იგივე კეთილშობილი, იგივე თავისუფალი ადამიანი და რაც მთავარია პოლიტიკოსი. აი ახ ცოტა ხანი შევჩერდეთ. პოლიტიკოსი. რატომ თქვენ მოგეხსენებათ, რომ ძალიან ხშირად საქართველოში მე ხშირად გამიგიათ ალბათ თქვენ მის შეამჩნევდით, რომ აქ საუბარი მიმდინარეობს ასეთად, რომ გამოდის რაღაცა ესე იგი თავისთავი არისტოკრატი მგონია და უცებ ფრაზა, რომ პოლიტიკა ეს ბინძური საქმეა, მე მასში არ ჩაბერები. და მეცაც იმდენად საზღარი ის ინტონაცია, როდესაც ითქვება ეს ფრაზა ჩემთვის გამოუგნებელია. დაუკვირდით ფრაზას, რომელიც საქართველოში გავრცელებულია, რომ პოლიტიკა ბინძური საქმეა, მე როგორც ამაღლებული არისტოკრატი, ანუ ამაღლებული ინტელექტის ადამიანი, არავითარ შემთხვევაში და აი ეხლა მე ვთხოვ აი ამ ადამიანებს და ჩვენ საკუთარ თავში ჩავიხედოთ და მე გეტყვით, რომ არისტოტელემ 24 საუკუნის, 23 საუკუნის წინ და შემოგვითვალა შეკითხვა და ამ შეკითხვას უნდა გავცეთ ჩვენ პასუხი. ეს კითხვა არისტოტელე კითხულობს, გამაგებინოთ, როგორ შეიძლება შენ არ გაინტერესებდეს ის, რაზეც არის დამოკიდებული შენი კარგად ყოფნა და ცუდად ყოფნა. შენი ასე ვთქვათ, კეთილდღეობა და არაკეთილდღეობა. საერთოდ შენი ყოფნა არ ყოფნის საკითხი. აი მიაქციეთ ყურადღება ამაზე. ანუ ხვდებით არა, მე გეტყვით, რომ ახლა აუცილებელია ისო ისტორიაში გადასვლა, რომ აი გავიგოთ აი ეს აზრი თუ რას ნიშნავს ისა, რომ მე არ მაინტერესებს პოლიტიკა, ანუ არ მაინტერესებს ჩემი ყოფნა არ ყოფნის საკითხი. ეხლა არ ვიცი ვინ გავიხსენო, არა, მე გეტყვით, აი მოდით გავიხსენოთ, არის ერთი ასეთი მწერალი ისააკ ბაბელი. ეხლა რო გითხრათ, რომ აუცილებელია მისი შრომების წაკითხვა რაღაც, მაგრამ თუ ვინმე არ დაიზარებდა წაიკითხავთ მის ასე ვთქვათ ნაშრომს, ერთი ნაშრომი კი კარგად წერდა ეს ბიჭი და არსებობს ეგეთი რომანი კონ არმია, ანუ ცხენოსანი არმია. და ეხლა ამ ბიჭზე მოგიყვებით თქვენ და რომელსაც ყველაზე კარგად დაინახა, რას ნიშნავს პოლიტიკით არ დაინტერესება. ცოტა ბიოგრაფიული ელემენტი ბატონი ისააკ ბაბელის, თუ არ ვცდების დაიბადა ოდესაში, რა თქმა უნდა ებრაელი და მოდით კი დავფიქრეთ ერთ საინტერესო საკითხზე. რატომ თქვენ არ ვიცი შეგიჩნევია თუ არა, აი უკანასკნელი რევოლუცია, იმპერიის რუსული რევოლუციაში რატომ იყო ძალიან ბევრი ებრაელი? რომელიც თავს იკლავდა ასე ტროცკის ძალიან ბევრი ებრაელი იყო. მე გეტყვით, მდგომარეობა იმაში მდგომარეობდა, ეს პროცესი იმაში მდგომარეობდა, რომ რომანოვების რუსეთში ებრაელებს აკრძალული ჰქონდათ დედაქალაქში და დიდ ქალაქებში ცხოვრება. აი ეს იყო თუ თქვენ გინდოდათ რომ თქვა თქვენ ბავშვს ესწავლათ იმაში რა ქვია და იყავით ებრაელი და პეტერბურგის რომელ უნივერსიტეტში სპეციალური ჟანდარმერიის დადგენილება იყო ცნობა რომ 5 წლით მას ეძლეოდა სწავლის უფლება, მაგრამ აუცილებლად დაბრუნებულიყო თავის. აი ეს იყო რაღაცა დისკრიმინაციული, ამას არავინ არ აქცევდა ყურადღებას, ჩვენ ისტორია არ აქცევს ამას ყურადღებას. იმდენად იყო ανε შინაგანი პროტესტი ამ ებრაელების მიმართ, რომ ყველა ცდილობდა რომ დაენგრია ის იმპერიული სისტემა, ის რომანოვების სისტემა, რომელიც მათ უჩნდათ ანუ განვითარებას და ამაზე მოგვიანებით შეიძლება ვილაპარაკოთ, მაგრამ მე მინდა დავუბრუნდე ისააკ ბაბელს, რომელიც ჩემი აზრით ყველაზე კარგად ახსნა არისტოტელეს ეთიკის, ასე ვთქვათ, აი ამ კითხვაზე, როგორ შეიძლება შენ არ გაინტერესებდეს პოლიტიკა. აი ეს ბიჭი, რომელსაც მოახერხა ის, რომ სასწავლებად გადავიდა პეტერბურგში და მე იწყება საინტერესო მისი ცხოვრება, რომ დაემთხვა რევოლუცია და აი ეს ბიჭი უკვე მიიწვიეს ჩეკაში, ეს მის ბიოგრაფიას გიყვებით, მიიწვიეს ჩეკაში, მართალია თარგმნათ, იმიტომ რომ ფრანგული ძალიან კარგად იცოდა ამ ახალგაზრდა კაცმა და ჩეკისტებს სჭირდებოდა, მაგრამ ეს ბიჭი ვერ ხვდებოდა იმას, რომ არ აქვს მნიშვნელობა, თუ მიდიხარ ჩეკაში სამუშაო, დამლაგებელი ხარ თუ თარგმნელი, უკვე ჩეკისტი ხარ და ამიტომ ეს ბიჭი არ უნდა დაესწრო ყველა იმ ტრაგედიას, რაც მის თვალწინ ხდებოდა, თუ როგორ ნადგურდებოდა არისტოკრატია, რომელიც იყო ალბი, ანუ ის არისტოკრატია, რომელიც
არისტოტელეს აზრით იყო მონები და არა ის არისტოკრატია. ან ლაპარაკია იმპერიულ არისტოკრატიაზე. ნარიშკინები, გალიცინები, ეხლა თუ ეს გვარები თქვენ რამეს გეუბნებათ, მიხვდებით რა საშინლება ტრიალებს და ხდება საოცარი. აი სწორედ აი ამ არისტოკრატიას ნარიშკინებს, გალიცინებს არ აინტერესებს პოლიტიკა, იმიტომ რომ ბედნიერი ცხოვრება იყო ესე ბოშური რომანსები, მთელი ანუ ის შინაგანი ამაღლებული ფრანგული ლიტერატურა, ფრანგული პოეზია და ყველა ეს არისტოკრატი იძახდა რომ მე არ მაინტერესებს პოლიტიკა ბინძურის საქმეა. ეხლა მე გეტყვით, მათ არ აინტერესებდათ პოლიტიკა, მაგრამ პოლიტიკა აინტერესებს იოსებ ჯუღაშვილს. პოლიტიკა აინტერესებს ვიღაც ფილიპე მახარაძეს, აღარ ვილაპარაკებ ამ იმას ქვია ძერჟინსკის, ულიანოვი ხომ მოგეხსენება და რა იყო რა და ხდება საოცარი. აი ამ უბედურმა არისტოკრატიამ თქვა 1918-20 წლებში არ იცოდა რომ უკვე გამოცემულია ბრძანება ულიანოვის, იგივე ლენინის, რომ განადგურდეს არისტოკრატია. ეხლა თუ მართლა ისტორიაში არ გადავალთ წარმოსახვით, თქვენ აი წარმოიდგინეთ ნევის პროსპექტი. პეტროს უდიადესის იმპერიული გამზირი და მოდის აი ამ პროსპექტზე პენსნეთი, აი ეს რაფინირებული ინტელიგენტი არისტოკრატი ადამიანი, ხოლო მოწინააღმდეგე მხრიდან მოდიან ჩეკისტები. თუ ფილმებში ნახავთ, ეს ტყავის კურტკები, წითელი აი ესა მაუზერით და აჩერებენ ამ უბედურს. მან არ იცის, მაგრამ ამათ უკვე ბრძანება აქვს განადგურდეს ადგილზე ყველა და მიზეზი ხო გჭირდება. როგორც კი ამას მიზეზი არ ჭირდებოდა ნაბრძანები არისტოკრატის განადგურება და აი ეს არისტოკრატი ხო ცხოვრობდა ზუსტად იმდენ ხანს, რამდენიც ჭირდებოდა უახლოეს კედლამდე მის მიყვანას და მერე მაუზერის გასროლა და რჩებოდა ის გვამად. როდესაც ეს არისტოკრატიამ გაიგო თუ რა ხდება, ეხლა მე გეტყვით, ისინი პრიმიტიული ხალხი იყო, ეტყობა, აი რასაც მე ეხლა უყურებ და შემიძლია აღვიქვა, მათ ისინი მიხვდნენ, რომ გარეგნობით ეძებენ, ასე ვთქვათ, ეს ჩეკისტები არისტოკრატიას. ამიტომ მაშინ მოდაში არ იყო second hand მაღაზიები, მაგრამ იყო ეგეთი ცნება ბარახოლკა, ესე ხვდებით. ამიტომ ესენი ამ არისტოკრატიას ჯერ კიდევ არ იწყება არისტოკრატიის განადგურება, ცოტა მოგვიანებით ხდება და მისი თუ შერჩენილი იყო რაღაცა ქონება, მისი ქონების წარსულში. ამიტომ რაღაც შემორჩენილი ოქრო, ვერცხლი, ბრილიანტები ჰქონდათ. შეეძლოთ რაღაცის ყიდვა. ანუ უშვებდნენ თავის, ასე ვთქვათ, მსახურს იმაში, რომ ქვია, ამ ბარახოლკაზე, რათა მოეტანა მუშის ან გლეხის ტანსაცმელი. ეხლა პრობლემა ეს ჭუჭყიანი ტანსაცმელი თუ როგორ უნდა ჩაიცვას აი ამ არისტოკრატმა. ხდებოდა საოცარი, მიდიოდა მაშინ ქიმწმენდა არ არსებობდა, ერთი ქიმიური საშუალება, რომელსაც შეიძლება ბაქტერიების და რაღაც ბაცილების განადგურება, ესე ქლორი იყო. ამიტომ ამუშავებდნენ აი ამ ტანსაცმელს ამ ქლორში. და ეს ცოტა გაუნათლებელი ხალხი არის, დაბალი ინტელექტის ხალხი, მიუხედავად თავი არისტოკრატი ვერ ხვდებოდა, რომ უკვე ასე ვთქვათ, სუნი გასცემდათ იმას, რომ ანუ არც ერთ გლეხს და მუშას ქლორი დამუშავებული. აი ეს არის რაღაცა ბავშვური ის, მაგრამ ეს ვერ ხვდება აი ამას, ეს არისტოკრატია, რომელიც თუმე რეალობაში მონა და იწვევს ამ აყოლებული ქლორით ამ ტანსაცმელს და უკვე გამოდის ნევის პროსპექტზე იმ ღრმარწმენით, რომ ჩეკისტები არ მიაქცევენ ყურადღებას. აი სულაც არ არიან ჩეკისტები, ყველა ადამიანი, რომელიც პოლიტიკით ინტერესდება, მას ინტელექტი უკვე თან ემატება, რაც არ უნდა გაუნათლებელი იყოს. ისინი აჩერებენ ისევ ამ სუბიექტს, რომელიც სუნი აზრის ამ ქლორის და ეუნებიან, მაბატით რუსულად მაქვს წაკითხული, რუკი პაკაჟი. ეხლა მე გიყვებით თქვენ, აი სწორედ ისააკ ბაბელის ჩანაწერებს, თუ როგორ ხდებოდა აი ეს პროცესი პეტერბურგში. და როგორც კი თქვენ გაიშვერდით ხელს და დაინახავდა ეს ჩეკის რაფინირებული, მოვლილი ხელი, მანიკური მომზადებული ხელი, თავისთავად ცხადია, ცხოვრობდი ზუსტად იმდენ ხანს, რა დროც ჭირდებოდა შენს მიყვანას უახლოეს კედლამდე. შედეგი გასაგებია. აი ხო, როდესაც მიხვდნენ ეს არისტოკრატია, რომ აი ეს სერიოზულად არის უკვე საქმე და აი ეს ყველაზე მნიშვნელოვანი მომენტი. ეხლა მაინც ასე ვთქვათ, ვეძახოთ ეს არისტოკრატია, მაგრამ შინაგანი მოთხოვნილება რაღაც ესთეტიკის მიმართ, რაღაცა რაფინირებულის მიმართ, მათ ჰქონდათ და ვერც წაართმევდნენ. ვიმეორებ, ან ლაპარაკენ ნარიშკინებზე, გალიცინებზე და ხდებით, ხო? ამიტომ ისინი იკრიბებოდნენ და უკვე საშუალება აღარ იყო თქვა კონსერვატორიის იმის, მაგრამ კამერული მუსიკის მოსმენად მაინც რჩებოდა მისი სულიერი მოთხოვნილება. ამიტომ იკრიბებოდნენ და აი წარმოიდგინეთ, გაკრული ქაღალდზე დაწერილი თქვა აფიშასავით აი ესე, ანუ
და უნდა შესრულდება, თქვა, დავიყოთ რა, მენდელსონის ალეგრო molto appassionata და გამოდის ქალბატონი ვიოლინოთ, რათა შეასრულეს აი ეს და რასწერს ახლა ისააკ ბაბელი, რომ ვერაფერს ვერ მოისმენდით ამ კამერულ მაშინ რა ქვია მუსიკაში, იმდენად რამდენადაც ყველა მსმენელსო ქვები ეჭირა პატარა კენჭები ხელში და ამუშავებდნო კენჭებსო და ისეთი შარიშურისმო და მენდელსონს კი არა ვერაფერს ვერ გაიგებდიო. ახლა რა ხდებოდა? ანუ ისი მართლა იცოდე თუ არ გაუჩნდება კოჟრები, რასაც ქართულად რო თქვა მაზულებს ეძახიან, ხო? იმ წუთში შენ განწირული ადამიანი ხარ. ხვდებით რა ხდებოდა? აი ამუშავებდნენ და აი ეს უბედური შემდეგ ხდებოდა ესე იგი გრიმის ჩაზილვა, იმაში რათა ტრაურნი ასე თქვა ფრჩხილები აღდარიყო და აი სწორედ ეს გამოდის ეს ბედნიერი ადამიანი, რომ არისტოკრატი და უკვე თამაშობს ამ მონის როლს, ისე ღრმად დარწმუნებით რომ მას ვერაფერი ვერ გააჩერებს. აი ეგა და ისე მოდის მეორე მხრიდან ჩეკისტები და საშინელი გაჩერებენ, ისე ხდებოდნენ, აჩერებენ აი ამ არისტოკრატს და საშინელი კითხვა. ანუ ბრძანება. ახლა მოვატე დროსულად ვიტყვი. Вши покажи. ანუ ტილები მანახე. თუ ეს არისტოკრატი ხალხო არ ჩაიყოფდა იღლიაში ხელს და იქიდან არ მოიყვანდა ტილებს, ცხოვრობდა ზუსტად იმდენ ხანს, რამდენი ჭირდებოდა მის უახლოეს კედლებთან მიყან. აი ესე გაქრა ეს არისტოკრატია და მე გეტყვით, ვინც ვერ გაასწრო ევროპის მხრიდან აი ამ სისტემას, ჩინეთის საზღვრიდან აპირებდა გაქცევას. ამიტომ ძალიან მხოლოდ დაფიქრდით. ეხლა მოდით ჩვენ ხედავთ, ახლა ჩვენი მკვდარი ვიტიროთ, არ მინდა ეს ნარიშკინები და აი ესენი. მოდი გადავხედოთ ჩვენ აი ამ 1000 წლოვან, კიდე უფრო მეტი 3000 წლოვან ისტორიას და აღმოაჩენთ ერთ საოცარ რაღაცას, რომ მთელი ჩვენი არსი, ჩემი არისტოკრატია სამწუხაროდ ვერ ეტევა არისტოტელის განსაზღვრაში რა არის არისტოკრატი. ხვდებით? არც ერთი ჩვენი არისტოკრატი, ანუ რა ვიმეორებ თავიდან, რა არის არისტოკრატი? არისტოტელის აზრით, რომელიც ყოველ დღე და ღამე ფიქრობს, რომ გააძლიეროს სახელმწიფო ისეთნაირად, რომ მან იცის, რომ აუცილებლად ვიღაცა მოვა, წაგართვებს ყველაფერს, რომელიც რაც გაქვს, რაც არ გაქვს და ყველაფერს გაგანადგურებს. და მე მხოლოდ ერთ მაგალითს მოვიყვან. აი მე არ მესმის, როგორ უნდა გადაეტანა ჩემ არისტოკრატიას ბჭყალებში, როდესაც ვიღაცა შახი დედოფალს იბარებს, ჩადის დედოფალი და იწყება ის ტანჯვა წამება და გახურებული შანთით ამ ქალის წვალება. ხვდებით რომ არავით არის აი ეს რაღაც, ანუ რა არიცოდენ რომ მას გამოიძახებდა? ხვდებით? არიცოდა რომ ის თავზე გაჟდა. ამიტომ მოდით უკვე აზრი გასაგებია, დავფიქრეთ იმაზე, რომ საშინელება იწყება იქიდან, როდესაც შენ იძახი, რომ შენ არ გაინტერესებს პოლიტიკა. არ ვიცი ხა რამდენად მე დროში ვერ ვეტევი და ვერ ვისაუბრე, მაგრამ საკმარისია თუ დაფიქრდებით აი ამაზე, გაეცით პასუხი არისტოტელეს, რომელიც შემოგითხოვა ვიმეორებ 23-24 საუკუნის წინ, რომ გამაგებინე როგორ შეიძლება არ გაინტერესებდეს ის, რაზეც არის დამოკიდებული, არა მარტო შენი კარგად ყოფნა, ცუდად ყოფნა, არამედ საერთოდ შენი ყოფნა არ ყოფნა. და მე ვლაპარაკობ საქართველოს ყოფნა არ ყოფნას. გასაგებია ხო? ამიტომ ჩვენ უნდა ძირითად ეთიკად უნდა ვაქციოთ, ანუ ის ინტერესი, რომ შევქმნა მე საზოგადოება, რომელიც შექმნის იმ სახელმწიფოს, რომელსაც ესე ადვილად თავში ვერავინ ვერ წარმოადგენს. მე მგონი არ მოიძებნება ჩვენი მსმენელიდან არც ერთი ადამიანი, ვინც მეტყვის, რომ აი ეს არ არის საჭირო. ამიტომ მოდი გავაჩერდეთ და გავჩერდები აი ამ საკითხზე. ეს ზომაზე მეტიც ვილაპარაკე ამ არისტოტელეს. მაგრამ უნდა გამოვიტანოთ საბოლოო დასკვნა არისტოტელეს ეთიკიდან, რომ არისტოკრატი იგივე კეთილშობილი ადამიანი, იგივე პოლიტიკოსი, იგივე თავისუფალი ადამიანი, რომლის გარეშე შეუძლებელია იმ საზოგადოების ჩამოყალიბება, რომელიც მოგცემს საშუალებას მიიღოს ადამიანის საკადრისი ასე სახელმწიფოს ჩამოყალიბება. ეხლა ჩვენ ცნება თავისუფლებაზე გექნება ძალიან სერიოზული საუბარი. უბრალოდ დავიახლოთ თავისუფლება ეს არის ყველაფერი. ეხლა მე უნდა წარმოგიდგინოთ არისტოტელის ეთიკის შემდეგ, რა თქმა უნდა, კანტის ეთიკა და მე შევაჯამოთ ყველაფერი ქრისტიანულ რელიგიურ ეთიკასთან დაკავშირებით. თქვენის ნებართვით ეხლა მე ასე ვთქვათ არისტოტელეს დავტოვებ დროებით და შევეცდები ეთიკის არსზე ვილაპარაკოთ იმანუელ კანტის შემოქმედებიდან. ესე იგი, ხდება ჩემ ცხოვრებაში ძალიან საოცარი ფენომენი, იმიტომ რომ მე ყოველთვის მებადებოდა კითხვა. აი, ავიღოთ ზნეობა, ეთიკა, მორალი,
ეს არის სინონიმები თუ რაღაცა განსხვავებული ცნებები. და მართლაც რა იცი, რომ ხანდახან ფიქრობ, თითქოს ერთი აი ჩვენ საუბარში შეაცხადა რომ მორალური ადამიანი, ჩემთვის იგივე რაც ეთიკური ადამიანი, ზნეობრივი ადამიანი. აი პირველად მოხდა, როდესაც მე ჯერ კიდევ ახალგაზრდობაში, როცა პირველად კანტმა გამაგებინა, რომ დიდი განსხვავება ცნება მორალსა და ასე ვთქვათ, ეთიკას შორის. ეხლა არის ფიქრობ და აიღებ წიგნს, ასე ვთქვათ, კანტის წიგნს და იქ პირდაპირ გიწერია აი ეს რა განსხვავებები. არა, ის გაძლევს ის უდიადეს პოტენციალს, რომ გინდა არ გინდა მიდიხარ აი ამ დასკვნაზე. ამით არის კანტი და საერთოდ გერმანული კლასიკური ფილოსოფია ამით არის გენიალური, რომ გაძლევს იმპულსს თუ როგორ გაიზარდო. და ჩვენ ამიტომ ვაქციat გერმანული კლასიკური ფილოსოფია ფაქტიურად ძალიან მნიშვნელოვან როლს თამაშობს მატრიცული თეორიის მატრიცის ჩამოყალიბებაში. მოდი დავიწყოთ ახლა თავიდან. ნახეთ რა არის. როგორ ფიქრობს ქართველი, რომ დაგანახოთ ეს კანტის გენიალური აზროვნება, მე შევეცდები, ასე ვთქვათ, გავშალო ეს თემა ჩვენი გაგებით. და რომ ადვილი გასაგები იყოს მსმენელსაც, თუ რა დაწერა ამ ბიჭმა აი ამ მეტაფიზიკურ საფუძვლებში. ეხლა ნახეთ რა არის. გააჩერეთ ნებისმიერ ქართველი კაცი და ის გეტყვის, რომ რაში მჭირდება იმ ეთიკისთვის, აი ამ მორალისათვის, კანტი, ჰეგელი, ფიხტე, ანუ სოკრატე, პლატონი ხვდებით, რომ მე მაქვს უდიადესი კულტურა, მაქვს უდიადესი მწერლობა, ლიტერატურა, ამიტომ მაქვს ტრადიციები, ჩვევები და რაში მჭირდება სხვის, იმიტომ რომ ყველაზე ახლობელი არის ჩემი ის სულიერი მდგომარეობა, რომელიც მე მომცემს იმის საშუალებას, თუ რა შეგვექნა ის ეთიკა, რომელიც მე მჭირდება და რომელიც შექმნის იმ საზოგადოებას და მივიღებ სახელმწიფოს. მოდი დავიწყოთ ჩამოწეროთ. რასაც ტრაბახობთ ჩვენ, რომ მაქვს მე ტრადიციები, ადათ-წესები, ჩვევები და რასაც მოიფიქრებთ, აი ეს შეიძლება ჩამოიწერეს აი. ამიტომ მოდით მოვიცე, ხა ვიცი მე, როგორც ასე ვთქვათ, პატიოსმა ქართველმა და თვითკრიტიკაც მიდის რაღაცა გარკვეული ზონით, რომ რა არის, რა თქმა უნდა, ჩემ ტრადიციებში, ადათ-წესებში, ჩვევებში რაღაცა ის ნეგატიური, რომელიც მოსაცილებელია. ამიტომ მოვიქცეთ შემდეგნაირად, აი, როგორ გელაპარაკება ერთი დაბრძენებული, აი ესეთი ჩვენი ქართველი ადამიანი. რომ მოდით, მე ვიცი რომ არსებობს ნეგატიური, არსებობს პოზიტიური, ჩემ იმაში, ამიტომ შევამციროთ პოზიტიური აი ამ ყველაფერში, კულტივირება გავუკეთოთ, ასე ვთქვათ, იმას ქვია, დადებით და მივიღებთ იმ საფუძველს, რაზეც აშენდება ჩვენი ურთიერთობის ჰარმონიის, ასე ვთქვათ, ეთიკა. აი სწორედ აი ამის აბსოლუტურად კატეგორიულად წინააღმდეგია ემანუელ კანტი და ის ამტკიცებს, რომ ეთიკას არავითარი კავშირი საფუძველი არ აქვს ტრადიციებთან, ადათ-წესებთან, ჩვევებთან და აი აქ იწყება ჩვენი ტრაგედია. და მე ახლა მინდა ასე ვთქვათ, ჩემ ხარჯზე გადმოვიყვანო ყველა, ვინც კანტი ასე ვთქვათ, აქცია თავის შემოქმედების უმაღლეს მწერლად, ეხლა მაინც დამეხმარეთ, რომ ეს ასე ვთქვათ, კანტის აზრმა ერთხელ და სამუდამოდ როგორც ეთიკის დარგში გაიმარჯვოს საქართველოს. და მე მართლაც ყურადღებით ავარ. ყველაფერზე ლაპარაკობს კანტის გენიალურობაზე, მაგრამ აი ეს მართლაც არ გენიალური, იმაზე ხმას არავინ არ იღებს. ამიტომ მოდით ერთხელ და სამუდამოდ მივაქციოთ ყურადღებას ამ უნიკალურ ნაშრომს კანტისას. ეხლა ნახეთ რა შეა საქმე. მოდით გაფიქრდით, კანტი იძახის, რომ სწორედ აი ეს ტრადიციები, ადათ-წესები, ჩვევები არავითარ, ასე ვთქვათ, კავშირში არ არის იმ ცნებასთან, რაც არის ეთიკა და შემოაქვს საოცარი ფრაზა, რომ პრაქტიკულ ფილოსოფიაში ეს ნაწყვეტი არის, ახლა მე ზეპირად გეტყვიდი ნაწყვეტს აი ამ წიგნიდან, რომ პრაქტიკულ ფილოსოფიაში ყურადღება უნდა მიექცეს არა იმას, რაც არსებობს, არამედ იმ კანონებს, რომელიც საჭირო რომ უნდა იყოს, თუმცა ის არასდროს არ აღსრულდება. ეხლა მე გეტყვით, პირველად როცა მე ეს აზრი დავფიქრდი, რაში მჭირდება ის კანონები რაღაცები, რომელიც არასდროს ვერასდროს ვერ აღსრულდება. მიმეორებ, ყურადღებით იყავით, აი ეს მართლა ძალიან საინტერესო ფრაზა აქვს ნათქვამი ამ წიგნში ამ კანტს, რომ პრაქტიკულ ფილოსოფიაში საქმე ხება არა იმას არსებობს, რაც არსებობს, არამედ იმ საჭიროს, რომელიც უნდა იყოს, თუმცა ის არასდროს არ აღსრულდება. ნუ მარტივად რო ვთქვათ, აი ესეთი რა. მივიღეთ ჩვენ კანტის ორი უნიკალური ცნება, არსებული და საჭირო. აი მოდი ეს დავწეროთ ახლა აქ. არსებული და საჭირო. ნახეთ რა შეა საქმე. დავუკვირდეთ, რომ კანტისთვის არსებული არის ტრადიცია, ადათ-წესები, ჩვევი, ანუ ის არსებული. და ყველა ნორმალური ქართველი უნდა დაფიქრდეს, რომ კი, ვიძახი, რომ უკეთ გადასარევი მაქვს ტრადიციები, ჩვევი, მაგრამ რა მომიტანა აი ამ ჩვევებმა? ხვდებით ხო რა? ანუ არსებულმა რა მოიტანა? გეტყვით, არაფერი. მოიტანა დანგრევა, დეგრადაცია და გვეცლება ქვეყანა
Demografia ყველა სისტემა იშლება. და ბაქოთ ეს ტრადიციები, ეს ადაწესები და დაუკვირდით კანტმა უკვე ჩემამდე როდის თქვა, აი ესა რომ ტრადიციები და ესენი არავითარ კავშირში არ არის იმ ეთიკასთან, რომელიც ქმნის სახელმწიფოს. ანუ სიძლიერეს. თუ აი ამაში უკვე და სხვანაირად არ შეიძლება, ამიტომ არ დისკუსია იქნება ჩემთან ამას დააკავშირებით, მაგრამ უნდა მივხვდე, გაიხედე, გამოიხედე რა ხდება და რა მოიტანა, აი ამ მოიტანა არსებულმა და მაშინ სადუნავეძებოდ გამოსავალი. არა არსებულში, არამედ იმ საჭიროში თურმე ისევ კანტი, რომელსაც შეუნდა ისრებ, თუმცა ვერასდროს მაგას ვერ აღასრულებ. ეხლა იწყება ჩვენი ასე ვთქვა ძალიან პრაქტიკული, ანუ ჩვენი გონი ამუშავდება შემდეგნაირად, რომ რაში მჭირდება იმ ზნეობის, იმ ეთიკის ისეთი რაღაცა საფუძვლები, რომელსაც მე ვერასდროს ვერ მივწდები. თუ თქვენ აი ესეთი სუბიექტი გეტყვით აი ამ გამოთქვას აი ამ ას თქვენ უკვე გუნებაში ახმარდებათ ნუ გაუმახვილებთ ყურადღებას ამ ინფანტილურ ადამიანს და უნდა მიხვდეთ რომ აი ეს ადამიანი საერთოდ არ არის ქრისტიანულ ეთიკაში გაცნობიერებული და ეს ჩვენი უბედურების პირველი საწყისია ჩვენმა ეკლესია ყველაფერი გააკეთა ვიმეორებ შეეზიზღებინა ადამიანებს საერთოდ ქრისტიანობა შეეზიზღებინა ეთიკა და საფუძველი სულიერი საფუძველი გამოგვაცალა იმან რომელსაც აეშენებინა ეს საფუძველი ამასაც მოგვიანებით გვექნება საუბარი ეხლა არ იფიქროთ ეს არის გაუაზრებელი ჩემი ფრაზა მტკიცებულებით ვიმეორებ მატრიცული თეორია იმიტომ არის მატრიცული თეორია რომ ყოველი აზრი ყოველი წიანება ყოველი თეზა მოვა მტკიცებულებით ამიტომ გამანებოთ ჯერ ახლა ეკლესიას თავი და ახლა მე გეტყვი რომ ქართულ ცნობიერებაში თქვათ ქრისტიანული ეთიკა საერთოდ არც მუშაობდა და არც უმუშავია ეხლა რა არის თქვათ ავიღოთ 10 ცნება დაუკვირდით რა ხდება 10 ცნება რა არის ვიცი ჩვენ არ მოკლა არ იკურნა არ იმუშო და ასე შემდეგ ქართულ ადამიანი მოდის და მეუნეო მეტრაბახება რომ ეკლესიებს აშენებს ანუ ქრისტიანია და მეუნეო მე არ მომიკლავს არ მიმრუშია და მესამე რა ვთქვი ანუ ესე იგი არ არ მიქურდია ეხლა მე გეტყვით, ხა როგორ დავუჯერო მე არ ვიცი ეგ არც გამოძიება ვართ არ ჩვენაფერი, მაგრამ მე გეტყვით რომ მას საერთოდ არ ესმის ქრისტიანული ეთიკა. რა არის ქრისტიანულ ეთიკაში მე გეტყვით რომ თუ თქვენ დაწყევლეთ ვიღაცა ადამიანი, უნდა იცოდეთ რომ თქვენ ის უკვე მოკალეთ. თუ თქვენ შეგშურდათ ვიღაცის, თქვენ უკვე იქურდეთ. თუ შენ ვიღაცის ცოლი მოგეწონა ვიღაცის ქმარი, შენ უკვე იმრუშე. ხდებით? ამიტომ გამოდის რომ ეხლა მე მოკლედ ვაპარაკობ, როცა ჩვენ ვიქნება სერიოზული მიდგომა ამას, თუ საჭირო იქნება ძალიან გავშლით აი ამ თემას, მაგრამ მოდი ეხლა დავკმაყოფილდეთ ერთი გარკვეული დასკვნით, რომ ქრისტიანული ეთიკა, ანუ 10 ცნება, ეს არის ის საჭირო, რომელსაც შენ უნდა ისწრაფო და ვერასდროს ვერ მიაღწევ. ხდებით რაშია საქმე? ამიტომ შენ მეტრაბახები რომ აი არ მოგიკლავს, არ გიქურდია გასაგებია ხო? ამიტომ მივიღეთ უკვე გასაგებია რა არის არსებული, ანუ ტრადიციები და რა არის საჭირო. მოდი შევჩერდეთ ეხლა ბოლომდე რომ გაიხსნეს, ეხლა მაპატიეთ რომ მე ეხლა ბევრად მაინც შეზღუდული ვარ დროში და თქვენაც რომ არ მოგწყინდეთ, მოკლედ წარმოვადგენ და თუ იქნება ინტერესი, ვიმეორებ, რა თქმა უნდა, გადავიმეორებთ ამას უფრო ღრმად და მთელი ამ პროცედურით. ანუ მივიღეთ ორი ცნება. უნიკალური, ანუ კანტის არსებული და საჭიროზე დაპირისპირება და მსჯელობა. ამიტომ მე წარმოვადგენ ეთიკურ ადამიანს და ამ მაგალითზე ავხსნი უფრო ღრმად, რას ნიშნავს არსებული და რას ნიშნავს ეს საჭირო. მოდი დავიწყოთ, მოვახდინოთ ცოტა ცუდი სიტყვა, მაგრამ გვაქვს უფლება აი ამისი, იმიტომ რა არის, ეხლა მე გეტყვით, რომ პასუხისმგებლობა ისტორიის მიმართ მან თავისუფლებას მაპატიეთ და თქვენ პასუხისმგებლობისაგან. ხდებით, იმიტომ რომ უფრო მეტი პასუხისმგებლობა არის ისტორია, რაც უნდა ჩვენ გავიაზროთ. ამიტომ მოდი მე გავბედავ, წარმოგიდგენთ ადამიანების კლასიფიკაციას ეთიკური ხედვის კუთხიდან. ამიტომ დავიწყოთ ჩემთვის ყველაზე უმდაბლესი ეთიკური ადამიანი და ადამიანსაც ვერ დავარქვე. ეს არის რაღაცა არსება, აი ეს არის ის მონა, ის ხარი, ის ცხოველი, რომელიც არისტოტელესთან ჩვენ ვისაუბრებთ. აი მას მოდი დავარქვათ სუბიექტი. ეხლა ძალიან თოთ მეაქციეთ რომ არსებობს სუბიექტის კონტექსტში სხვა გაგება. არსებობს იურიდიული სუბიექტი, სუბიექტი, ობიექტი. ჩვენთვის მორალ პრაქტიკულ ფილოსოფიაში სუბიექტი არის ის რაღაცა აი ხო გეუბნებთ რაღაცა არსება, რომელიც არ ცნობს არც არსებულს და არც საჭიროს. ქართულად ახლა მოდი გავშალოთ რა არის ამ შემთხვევაში არსებული და რა არის საჭირო. აი ამ ცხოველს შეუძლია ისტორიულ ფრესკაზე დანით ამოწიფროს თავის სახელი,
ხვდები და დისკომფორტიც კი არ განიცავს. ვერ ხვდება იმას, რომ ეს არ შეიძლება. არ ვიცი ახლა რამდენად აზრი გამოვთქვი. ამიღოთ მეორე კომბინაცია. ნუ არსებობს ახლა რაღაცა, აი მაგალითად ტრადიციები, რაღაცა ეს ჩვევები. აი მაგალითად თუ პატიჟებ აი ამისთანა სუბიექტს, რომ მოვიდეს 8 საათზე ვახშამი რაღაც რაღაცა, მოდის ღამის 12 საათზე, გაუპარსავად გახეთქილი თვალი 12 მაგათთან ერთად. ხვდებით, ხო ეს სუბიექტი არსებულს საერთოდ არ აცნობს. ანუ იმ როგორ ვთქვა, აი რაღაცა ჩვეულებრივ წესებს თუ როგორ უნდა მოიქცეს ადამიანის საზოგადოებაში, ის არ აცნობს არსებულს. თავისთავად ცხადია, რომ საერთოდ საჭიროზე წარმოდგენა არ აქვს. ანუ აცნებაზე და რაღაც ამაღლებულზე ის რასაც კანტი უძახის საჭიროს, რომ სად უნდა ისწრაფოს. მისი სწრაფო მხოლოდ სახინკლისკენ სწრაფობები და არავითარი რაღაც ამაღლებულზე სწრაფო არ არის. ამიტომ შევთანხმდით, რომ სუბიექტი ეთიკური თვალსაზრისით, რომელიც არ ცნობს არც საჭიროს, არც არც საჭიროს და არც არსებობს. ცოტა იმის ზევით დგას ეგეთი, ასე ვთქვათ, ფენომენი. დავარქვათ მას ინდივიდი. ინდივიდი. ეხლა ინდივიდი, აი ეს ინდივიდი ხალხო, ეხლა მე გეტყვით ვინ არის. ისინი ტელევიზორში გამოდიან, ჭკუას გვარიგებენ. ეს არის ჩვენი ინტელიგენცია. ანუ რო დაიბარებ თქვა ტელევიზიაში, ის მოვა გაპარსული ყველაფერი. ვახშამზე ასე ვთქვათ დაპატიჟე, წუთი-წუთზე მოვა, ფრანგული დუხით, გაპრიალებული, ანუ არსებულ, ასე ვთქვათ, ჩვევებს, არსებულ ტრადიციულ ნორმებს, ეთიკის ნორმებს, თითქოს როგორც თვითონ ეძახის, ის აღიარებს. არსებულს აღიარებს. მაგრამ დასცინის საჭიროს. ხა რას ნიშნავს? აი ამ სუბიექტს შეუძლია ვიმეორებ, შეცდომას არ დაუშვოს ურთიერთობებში, ეგესმით, მაგრამ მას შეუძლია და მიხვდებით ახლა რაზეა საუბარი, მას შეუძლია თქვათ იყო ერთი პერიოდი ასე ვთქვათ შემნახველი სალაროები და ჩვენი მშობლები, ბაბუები თავის დასამარხულს აი აგროვებდნენ აი და ხდება საოცარი, რომ ვიღაცა ესეთი ინდივიდები იპარავენ აი ამ ფულს და მე იზახიან მე რა შუაში ვარ ეს ყველაფერი წესრიგში. ხვდები? ანუ ეს ადამიანი საერთოდ არ აცნობს საჭიროს, მაგრამ არსებულზე ხვდებით ხო დებს თავს. ამიტომ დიდხანს არ გავჩერდები, ეს ჩემზე კარგად იცით ვინ არის ეს ადამიანები. ამის ზევით მოდის ადამიანი. ეხლა ადამიანი არის, რომელიც ხვდება, რომ არსებულმა ვერაფერი კარგი ვერ მოიტანა. და კიდევ ერთხელ მინდა გავამახვილო, დაფიქრდით ხალხო. ის რა ჩვენ გქონია სულიერება, რა ჩვენ ვქონით არსებული ტრადიციები, ჩვენ რა მოიტანა. ვერაფერი ის კარგი, ვიღუპებით და განწევლებად და ვიმეორებ ადამიანი არის, რომელმაც მიხვდა, რომ არსებული არაშედეგიანია, აზრი არ აქვს. მაგრამ მან არ იცის სად ეძებოს ის საჭირო, ხვდებით? ან აი ეს ათიცნება როგორ იშლება. ხვდებით? ესეც პრობლემატური. ანუ მას აქვს და ეს ადამიანი ჩვენ მივიღოთ უკვე ეს არის მაციებელი ადამიანი, ანუ შემეცნება დაინტერესებული ადამიანი. ეხლა ამის ზევით უკვე დგას მოდი ეს ხა მე გეტყვით რომ ეს არის მატრიცული თეორიის კლასიფიკაცია, ამიტომ თამამად შემიძლია ვილაპარაკო და ჩვენი გააზრება ეს. ამიტომ ადამიანის ზევით დგას პიროვნება. ეხლა ვინ არის პიროვნება, რომელიც არსებულს საერთოდ არ აცნობს, თორე იცის რომ შედეგი 0. არსებულს არ აცნობს. იცის რომ არსებობს საჭირო. ისწრაფის იმ საჭიროსა მიუხედავად იმისა იცის რომ ვერაზრს ვერ მიაღწევს, მაგრამ მაინც ისწრაფის ამ საჭირო. ეს არის უკვე პიროვნება. და ეხლა მე მინდა რომ კიდევ ერთი დავამატოთ აი ამ კლასიფიკაციას და მას ახლა უწოდოთ ზე ადამიანი, ანუ ეთიკური ზე ადამიანი. ზე ადამიანი. ზე ადამიანი. ეთიკურმა ზე ადამიანმა ძალიან კარგად იცის რომ არსებული ეს 0 არაფერი. იცის რომ არსებობს საჭირო. იცის რომ უნდა ისწრაფოს ამ საჭიროსაგან, მიუხედავად იმისა რომ მან იცის რომ ვერასდროს ვერ მიაღწევს ამ საჭიროს და ამ საჭიროს კიდევ ამატებს იმ საოცარ საჭირო რაღაცა ფუნქციებს, რომელსაც უფრო რომ ვერ მიაღწიო. ხვდებით? და ახლა მე გეტყვით რომ აი რო დავთვალე მე აი ესეთი ადამიანები, რა თქმა უნდა ხუმრობით, მაგრამ მე გეტყვით რომ დავთვალე მხოლოდ 2 ადამიანი აღმოჩნდა ესეთი. ეს არის სოკრატე და მეორე ვაჟა, რომელიც მარტო თავისი ცხოვრებით კი არა, და ახლა სოკრატეს თავი დავანებოთ, ახლა ვაჟამ რამდენი რამ დაამატა იმსა რომ ვერ შეწვდე
იტირე, კარგი იქნია. ხვდებით, ან მარტო ამას ვიტყვი და მე დაფიქრდი. გასაგებია, ხო? ფაქტობრივად ეს ბიჭი და ამ ბიჭს რა გაუკეთეს ამ ბიჭს. შიმშილით მოვკალეთ ეს ადამიანი. ხვდებით, აი ეს არის ამას მოდი ძალზე იქნება საუბარი. უკვე გასაგებია, რომ არსებობს, მოდი ახლა გავაკეთოთ გარკვეული რეზიუმე, რომ თავიდან ვიმეორებ ჩვენ გავაკეთეთ უკვე დასკვნა არისტოტელეს ეთიკა, რომ პოლიტიკა, თავისუფლება, ეს არის კეთილშობილება, აი ეს არის ის საფუძველი, რომლის გარეშე საერთოდ ადამიანი არ არსებობს და ხდება საოცარი. რომ აქაც ჩვენ ვნახეთ, რომ და მიაქციეთ უკვე არის რაღაცა მსგავსება. თუ არისტოტელეს ეთიკიდან ჩვენ მივიღეთ სოციუმი დავყავით, ანუ არისტოკრატია და მონებად იგივე რაღაცა ჩავიდინეთ ჩვენ კანტის ფილოსოფიას დაყნებით, მაგრამ უფრო მივეცით, უფრო მრავალფეროვნება აი ამ ფენომენს. ანუ ფაქტიურად მე გეუბნებით, აი ადამიანიდან იწყება ზევიდან ადამიანი, აი აქამდე ესენი მართლა ველურები, მონები და ანუ ცხოველია, გასაგებია, ხო? ამიტომ მივიღეთ ერთი რამ, რომ კანტის ფილოსოფიაც ფაქტიურად ყოფს ესე კეთილშობილებად და მარტივად რომ ვთქვათ, ანუ როგორ საჭირო და არსებულად. გასაგებია, ხო? ამასაც მივაქციოთ ახლა ყურადღება. ამიტომ მე ახლა გავბედავ, რომ ცოტა შევეხო იმ პიროვნებას, რომელმაც მართლა ძალიან ნებათაღელვა გამოიწვია მე-20 საუკუნიდან, აი ეს არის ფრიდრიხ ნიცშე. ამიტომ ვთხოვ, მე წინასწარ უკვე მზათა ვარ იმისათვის, რომ ძალიან ალბათ ბევრი ოპონენტი გამომიჩნდება, რომ ეს თქვათ ისი არ არის როგორც ის ხედავს, მაგრამ მე გარწმუნებთ, რომ ყველაფერი მატრიცული თეორია, ეს ის გლობალური თეორია, რომელიც ნებისმიერ დარგში, ნებისმიერ მიმართულებაში დაგანახებს ისე როგორც საჭიროა. და თუ შენ მარტო ესე ხედავ, ეს იმას არ ნიშნავს, რომ შენ ახარ მართალი და ამიტომ ჯერ ვისაუბრო და მე თუ საინტერესო ხარ, ჩვენ მზათა ვართ, რათა ყველას გავაგებინოთ, თუ როგორ უნდა შემეცნება, როგორ ამაღლებული შემეცნება, როგორ მიმდინარეობს ადამიანის გონებაში. დავიწყოთ ფრიდრიხ ნიცშე. ეხლა მე გეტყვით, რომ წინამდებობაში არ თითქოს ამ შემაბსუბუქებელი დამოკიდებულება, აი აგრესიული დამოკიდებულება ნიშნავს მე გასაგებად მიმაჩნია, იმიტომ რომ როცა პირველად მე შევხვდი ამ ადამიანს, სულ შემთხვევით ამაზე, ეხლა დროს ნუ დავკარგავ, ანუ როცა პირველად ჩავიგდე ხელში მისი ცნობილი ნაწარმოები, ასე ლაპარაკობდა ზარატუსტრა და დავიწყე მისი იქ რომ დაახლოებით იყო 14-15 წლის და მე გამიხდეს ის შეგრძნება რომ რაღაცა პათოლოგს ველაპარაკები, ანუ რაღაცა გამაოგნებლად რაღაც საშინელება. ეხლა მე გეტყვით, როდესაც მოდი ახლა დავიწყოთ საიდან იცით რომ მე შევეცდები წარმოგიდგინოთ მისი ცნობილი ნაწარმოები ასე ლაპარაკობს ზარატუსტრა, რაღაცა გარკვეული იმ ძირითადი რომელიც იწვევს ასე ვთქვათ შეშფოთებას. ახლა რა არის სიუჟეტი ამ ფილოსოფიური შედევრის. სიუჟეტი ის არის, რომ სადღაც ზარატუსტრა, ნახევრად ღმერთი და ამასთან მოგვიანებით ვილაპარაკეთ, რატო შეარჩია ცალკე საუბრის თემა, რატომ შეარჩია ფრიდრიხ ნიცშემ ზარატუსტრა, ეს იგივე ზერდუშტი, ანუ აღმოსავლური ფილოსოფიის უნიკალური, ანუ დუალიზმის ფილოსოფია. ამასთან მოგვიანებით ვილაპარაკეთ. ამას გამონებო დაივიწყეთ ახლა რაც ვთქვი და გადავიდეთ იმაზე, რომ ვიღაცა ნახევრად ღმერთი ზარატუსტრა ცხოვრობს მთაზე, არწივთან და გველთან ერთად, ეს პრიმიტიული სიმბოლიზმია. თავისუფლება არწივი და გველის სიბრძნე და ის ჩამოდის, რათა აი ამ ცოდვილ მიწაზე ხალხს ასწავლოს თუ როგორ უნდა ვიცხოვროთ. მაგრამ მიაქციეთ ყურადღება, ზუსტად იგივე, რაც ხდება არისტოტელესთან, რაც ხდება კანტთან, იგივე ხდება ნიცშე, იმიტომ რომ ნიცშესათვის მთელი ეს საზოგადოება, ეს უბედური სამყარო იშლება ასევე ორ ნაწილად. იშლება ესა ბრბო და ზე ადამიანი. ეხლა თქვენ ისით რომ ეხლა ნახეთ რა ხდება. ეს არის ფაქტიურად მე-19 საუკუნის დასასრული და ფაქტიურად აი ამ ბიჭმა აი ეს ფრაზა ზე ადამიანი, სუპერმენი და შვარცენეგერი რომ ფაქტიურად აი ამის განვითარებით იწყება. აი ზე ადამიანი. და უკვე რა არის? ზუსტად იგივე არის. თუ არისტოტელესთან ვიმეორებ, არის მონა და არისტოკრატი, აქ არის ბრბო და ფაქტიურად რეალობაში ერთი და იგივე, რომ განსხვავება. მაგრამ განსხვავება იმაშია, როგორც განსხვავება მსგავსება, რომ ფაქტიურად გეუბნება არისტოტელესთან განebe შენ მონებს თავი. ზუსტად იგივეს იძახის ზარატუსტრა. განebe ბრბოს თავი. ის მაინც ვერაფერს ვერ გაიგებს.
ჩვენი საუბარი ეხება ზე ადამიანებს. მოდი ჩავთვალოთ დროებით, რომ ჩვენ ყველა ვართ ზე ადამიანები და მოდი ამ კუთხით შევხედოთ აი იმ დარიგებას, იმ შთაგონებას, რაც აი და ნახევრად ღმერთი ჩამოსულია მწოდნ მიწაზე ელაპარაკება მე. ეხლა დავიწყოთ აი აქედან. პირველ დარიგება დაახლოებით, რომ გადახვალთ აი ამ წიგნში უკვე აღმოაჩენთ, რომ გაფრთხილებს ეს ზარატუსტრა. ფაქტობრივად ფრიდრიხ ნიჩე გაფრთხილებს, რომ ბაზარში რომ გახვალო, მაინდა-მაინც მილაპარაკებ, რომ შენ აი ამ ბრბოზე ზევით გეხარ, ანუ მაღლად გეხარ. იმიტომ რომ ბრბო მოგიბრუნდება და გეტყვის, რომ ღმერთის წინაშე ყველა ერთია და მე ჩურჩული გეტყვით, რომ იმ დეგენერატებმა არ იციან, რომ ღმერთი დიდი ხანია მოვწდა. დაფიქრდით ახლა პირველ ფრაზაზე. ყურადღებით იყავით პირველი და მნიშვნელოვანი. ნიჩესათვის ღმერთი მოკვდა. ეხლა ვიმეორებ, ეხლა ჩემ პრიმიტიულ ისტორიაში შემოდით, ასე ვთქვათ, წარმოსახვით. 14 წლის მიჩმა წავიკითხე აი ესა 15 წლისა, წავიკითხე რომ ღმერთი მოკვდა. ეხლა ეს რა პერიოდია? ეხლა რა არის, რომ ეს ეკლესიას იმას სულ სხვა თვალით უყურებ, რომ მომწონდა ეს ისა რა ქვია, სუნი იმისი რა ქვია, სანთლების და ბებიაჩეს დაყვადიდობის ეკლესიაში ხვდებით, ანუ რაღაც საიდუმლოებრივი, რაღაც ამაღლებული ეს ხატები, ეს ყველაფერი და უცებ მეუნება ეს კაცი ღმერთი მოკვდა. გამიჩნდა ეს შინაგანი პროტესტის გზნობა, ხვდებით ხო? ეხლა დავიმახსოვრეთ ეს და შემდეგ კითხულობ აი ესე და თქვენს გირჩევთ აი ამ კუთხით გაიცანით და შემდეგ ცოტა მოგვიანებით აი ნაშრომში ასე ლაპარაკობდა ზარატუსტრა პირდაპირ გეუნებათ ფრიდრიხ ნიჩე რომ ნუ გააკეთებთ სიკეთეს რადგან სიკეთე დასასრულის დასაწყისია. ეხლა ნახეთ რა იმდენად საშინელი ფრაზა რომ პირდაპირ ვერ აღიქვამს ღონება. ესე იგი რა მითხრა ამ კაცმა? ვიმეორებ, ნუ გააკეთებ სიკეთეს, რათა სიკეთე დასასრულის დასაწყისია. ეხლა მე ვიცი რომ შეიძლება წესიერი ადამიანს ეს შოკირებადი რომ მართლა გონება წინააღმდეგობას გიწევს რომ არ გაიგოს. ამიტომ დავწეროთ აი ეს მარტივად სიკეთი არ გააკეთო. სიკეთის არ ქნა, აი მოდი ესე ჩავწეროთ. ანუ სიკეთის არ ქნა. არ ქნა. მესამესაც გეტყვით, ცოტა გადახვალთ იქ რო კითხულობთ აი ამ და უცებ შეხვდება ფრაზა, რომელიც შეიძლება აღშფოთდეს და თავი გაანებო ამ ნაშრომის კითხვას და მე გეტყვით ეს ფრაზა არის საოცარი. დამანგრეველი ფრაზა. წიხლი კარი ვარდნისას. ანუ თუ ადამიანი ეცემა დავიმახსოვთ წიხლის თეორია. ანუ ხვდებით რა ხდება, ანუ კარი ვარდნისას. კარი ვარდნისას. და ეხლა მაშინ ძალიან ბევრი შეიძლება მოვიყვანო მაგალითი, მაგრამ მოდი გავჩერდებით ერთზე და ეხლა განსაკუთრებით ქალბატონები მინდა ავამხედრო ნიჩეს წინააღმდეგ. ფრაზა მოდის საშინელი. რომ მიდიხარ ქალთან, კაც მიმართავს, მიდიხარ ქალთან, ნუ დაივიწყებ მათრახს. ანუ ხვდებით ხო რა საინტერესო ფრაზა, ანუ მათრახის თეორია. მათრახი. მეგობრებო, ეხლა წაშედით ჩემ მდგომარეობაში, ვიმეორებ ჩემ პრიმიტიულ, ასე ვთქვათ, ისტორიაში, გადმოვდით წარმოსახვით, რო წავიკითხე ეს ყველაფერი და კიდევ ძალიან ბევრი ამაში, ვიფიქრე ეს ვერ არის, კაცო დეგენერატია, რას მელაპარაკება აი ეს კაცი. ეხლა ხდება ჩემ ცხოვრებაში ესეთი რამ, რომ ესე იგი 15 წლისამ, ადვილად გადავიტანე, ხა ემოციური კი ახარ, მაგრამ გართობები ესენ, ამიტომ დავივიწყე ეს ისა და უცებ ჩემ ცხოვრებაში შემოდის ჩემთვის ძალიან საინტერესო პიროვნება და ჰუმანისტი ანტონ ჩეხოვი. ეხლა ნახეთ რა არის საოცრება, რომ ანტონ ჩეხოვსაც აქვს თავის წერილებში აქვს ნახსენები, პირდაპირ მნიშვნელობით არა, ნახსენები აქვს, ასე ვთქვათ, ნიჩეს, ესე ვთქვათ, ასე ლაპარაკობს ზარატუსტრა. ეს ნიჩე არა ნახსენები, მაგრამ ჩანს რომ ამაზე ლაპარაკობს. და ნახეთ რა სიძახის ნიჩე, ეს ანტონ ჩეხოვი, რომ ეს არისო იმ ადამიანის ფილოსოფია, რომელსაც კარებში მოყვა ხელია. ანუ ტკივილის ფილოსოფია და მოდით რა ახლა მე გეტყვით ეს დასკვნა არის უდიადესი ჰუმანისტის, მაგრამ როგორც ექიმის დასკვნა. ანტონ ჩეხოვი გახლავთ ექიმი. ახლა მიაქციეთ ყურადღება რა ტკივილზეა ლაპარაკი. ახლა არ ვიცი თქვენ იცით თუ არ იცით, მაგრამ აწუხებდა ფრიდრიხ ნიჩეს მუდმივი ჰაიმორდი.
ესე იგი ყველამ დაგისა ნუ შეხვდებათ ეს ვისაც კი ერთხელ და მე მქონდა ეს რა ტკივილია ამაზე არ მინდა ვილაპარაკო. დაამატეთ აი ამას რომ მისი მხედველობის პრობლემა ჰქონდა ამ ბიჭს ფრიდრიხ ნიშეზე. თუ არ ავწდები +8 თუ 12 ჰქონდა. ანუ ფაქტიურად ბრმა იყო ეს ადამიანი. ეხლა არის კიდე მერიდეო, მაგრამ მაინც უნდა ვთქვა, ყაზბობა ეს არის ქართული სიტყვა არის, ანუ აბზობა ეს საშინელი. ანუ ყველაფერი ეს რო აიღო ერთად, მართლა ფიქრობდა ეს ანტო ჩეხოვმა რა თქმა უნდა ძალიან კარგად იცოდა თუ რა ჭირდა ებას, ეს არის გამწარებული ადამიანის ფილოსოფია, გეუბნება ღმერთი მოკალეს, სიკეთე არ გააკეთო, ყოველს წიხლები დაუშინე და თუ გას დაენახა მათრახი დაუწყეთ, გასაგებია ხო? იმადება ესეთი აზრი და ვიფიქრე რომ აი ჩემი ასე ვთქვა, ჩემთვის ძალიან საინტერესო იუმორი და ჰუმანიზმი გაშენთული ანტონ ჩეხოვი, თურმე ჩემ ხარეზეა, რაც მე ვიფიქრე, იმანაც იგივე იფიქრა და ჩემი ცხოვრება ბედნიერად მიდის უკვე და სანამ არ მოხდა საშინელება. ეხლა უკვე დაახლოებით თუ არა 18 წლისაა და ჩემ ცხოვრებას შემოდის უკვე თომას მან. ეხლა რა თქმა უნდა ვკითხულობ ამ თომას მას როგორიც და აი და ეს რა გეტყვით ეს არის ჰუმანიზმის უმაღლესი მწვერვალი და როცა ყველაფერი წავიკითხე რაც კი მომეპოვებდა 20-მეული ყიდებოდა ჩემ ბავშვობა საბჭოთა კავშირში გადის და უცებ თუ არ აცდები მე არ მახსოვს რომელი ტომი იყო იქ არის პირადი წერილები თომას მანის და აი აქ ხდება ჩემ ცხოვრებაში ის შოკი არ ვიცი რა დავარქვა კულტურული შოკი ანუ შემოbrunების შოკი თუ რაღაცა როცა წავიკითხე წერილი თომას მანის ჩემი ყველაზე კარგი მეგობარი ქართულად ხალხი გამოდის ჩემი ყველაზე კარგი მეგობარი ფრიდრიხ ნიშე ეხლა ნახეთ ეს რა იყო გესმით მე მგონია პათოლოგი საშინელება და უდიადესი ჰუმანისტი ანუ ჰუმანიზმის წევრ მეუბნება რომ აი ეს არის აი აქედან იწყება ჩემი დაბრუნება რომ რაღაცას მე ვერ მივხვდი ამიტომ ყველა ის ვინც ახლა დამიწყებს რომ მე ისე ვერ გავიგე როგორც საჭირო რომ ეს მაინც პათოლოგია ეს მაინც ნიჩეა და ანტიქრისტი არის ძალიან გთხოვთ აი რაც მოხდა ჩემში რომ სხვა კუთხით დაინახეთ აი და მე შევეცდები აუცილებლად აი ახლავე დღესვე დაგანახოთ თუ რა და მე გეტყვით უკვე თავიდან ღმერთი მოხდა სიკეთის არქმნა წიხლის თეორია მათრახი მე გეტყვით პირდაპირ რომ აი ამაში ყველაფერში მოცემულია ის უდიადესი ჰუმანიზმი რომლის ზევით აღარ შეიძლება არაფერი ქრისტიანობის გარდა არაფერი არ იყოს გარწმუნებთ რომ აი ამაში მოცემულია ყველაზე უდიადესი ჰუმანიზმი რომელიც შეიძლება გათანაბრებული იქნას ქრისტიანულ თელ რელიგიურ თელ სისტემას და მიუხედავად იმისა რომ ყველას გონია რომ ეს არის ანტირელიგიური ათეისტი რომელიც ძათ არის დაგლიჯოს ყველაფერი არა მეგობრებო აი აქედან იწყება ჩვენ უნდა შეგვეძლოს დავინახოთ ის დაუნახავი რაც მარტივი თვალით არ ჩნდება ამიტომ დავიწყოთ საუბარი სწორედ აი ამ თემაზე მე შევეცდები წარმოვადგინო აი ეს ფრაზა რომ ნუ ილაპარაკეთ ბრბოს წინაშე, რომ თქვენ მასზე მაღლად გეხართ, ამიტომ რომ ბრბო მოგიბრუნდება და გეტყვის, რომ ღმერთის წინაშე ყველა ერთი ვართ და მე ეს ფრაზა რომ ღმერთი მოგდა. ეხლა რა არის ღმერთის სიკვდილი? თუ თქვენ გადახედავთ რელიგიურ ფილოსოფიას და ეს ძალიან საინტერესო და არ იფიქროთ, რომ ახლა მე ვლაპარაკობ რაღაცა დოგმატურ ფილოსოფიაზე. არა, რელიგიური ფილოსოფია, ანუ ყველაფერი ის. ახლა მე გეტყვი ეს რელიგიური ფილოსოფია მატრიცული თეორიის თვალსაზრისით, ეს არის გააზრება იმისა, რომ რა იყო მაშინ, როცა არაფერი არ იყო. ეხლა მე აი ფრაზას გაუშლია დავტოვებ, მაგრამ ვიფიქროთ აი ამაზე. და ეს არის ურთულესი პროცესი, ანუ რა იყო მანამ სანამ არაფერი არ იყოს. ამიტომ მოდი ამას თავი გავანებო და დავიწყოთ რა არის და რელიგიური ფილოსოფია მრავალ ძირითად რელიგიებში მოდის ჩვენთან საოცარი ფრაზით, რომ ნუ ეძებ ღმერთს, ნურც ზეცაში, ნურც მიწიერ სამოთხეში, ეძებეთ ღმერთი საკუთარ თავში. აი ეს უპირველესად განსხვავდება აი იმ წარმოდგენისას, რასაც ჩემი ეკლესია იმართავს ხალხს. ჩემი ეკლესიისათვის ადამიანი ეს არის მონა, ცოდვილი და თუ არ ილოცეთ, მუხლი არ დაიჩოქე და ანუ გასაგებია, ანუ არ შეხვდება ზესაში ასე ვთქვა ცხოვრება. ახლა რელიგიური მიმართულება კიდე გეუბნება, რომ ნუ ეძებ ღმერთს და გეტყვით, რომ პირდაპირ აღნიშნულია იმაში, რა ქვია, მატრიცულ თეორიაში, რომ თუ ვინმე საკუთარი თავის გარდა ეძებს ღმერთს, კეტნის იმას, რასაც ეძებს.
ხდებით აი ეს ძალიან მარტივი ფრაზა, დაიმახსოვრეთ აი ეს ფრაზა, მოდი ბრუნდები აი აქ. ეხლა ყურადღებით იყავით. ესე იგი, თურმე ღმერთი არის ჩემში და სხვაგან არსად არ არის. აი აქ მე შევთავაზებ ყველა იმას, ვისაც ოპონირება და ძალიან ბევრს უნდება ოპონირება აი ამ საკითხის, რომ მარტო იმასკენ გაეცნობით, რაც არის წარმოდგენილი ზარათუსტრას ნიცშეს შემოქმედებაში. მას აქვს ძალიან ბევრი საინტერესო, ასე ვთქვათ, საინტერესო გააზრებები და ერთ-ერთი ჩემთვის ყველა საინტერესო არის ეს რომანი მხიარული მეცნიერება. და თუ თქვენ ასე ვთქვათ, სერიოზულად შეხედავთ ამ ნაწარმოებს, თავარი ერთ-ერთი პერსონაჟი არის გიჟი. ეხლა მე შევეცდები, აი სწორედ ეს ფრაზა ეძებეთ ღმერთი საკუთარ თავში, რომელიც ცნობილი იყო მანამდეაც, როგორ არის წარმოდგენილი ნიცშეს აი ამ ანტიქრისტიანობაში, რასაც მას აბრალებენ. აი ეხლა მე გავბედავ, წაგიკითხავთ ამონარიც, აი ეს არის მატრიცული თეორიის პირველი ნაწილი, შეძლების აღსრულება და ამიტომ მე შევეცდები, ეხლა წაიკითხოთ ამონარიდი, აი მხიარული მეცნიერებიდან. და უკვე საინტერესო რამ ხდება. ამონარიდი ამ წიგნიდან, მხიარული მეცნიერება. ნუ თუ არაფერი გესმით, ყვირის გიჟი. რა აღარ ხმაურობენ მესაფლავენი, რომლებიც ღმერთს მარხავენ. თქვენ რა არ გცემთ გახსნილი ღვთაების სუნი, ღმერთები იხრწნებიან, ღმერთი მოკვდა, რჩება მკვდარი და მოვკალით ის ჩვენ მკვლელებმა, მკვლელთა შორის. სადიპოვნით ხსნას, რით დაიმშვიდეთ თავს, ყველაზე წმინდა მძლავრი რაც იყო აქამდე სამყაროში, ჩვენი დანით სისხლისაგან იწევდება. მოდი დავფიქრდეთ აი ამ საოცარ, ასე ვთქვათ, ამონარიძე ნიცშეს მხიარული მეცნიერება. მე ცოტა მინდა აი ამ თეზის, აი ამ აზრის ცოტა სხვანაირად შევხედოთ. ეხლა მე გეტყვით, რომ აი ამ მიმართულებით, რა თქმა უნდა, ძალიან ბევრი გენიოსი ფიქრობდა აი ამაზე. მე ხა ვილაპარაკებ, თქვა, ბლეს პასკალზე, შენ დიდხანს ვილაპარაკებ, დრო მოვა და ამაზეაც და მაგრამ მე მინდა ხა წარმოგიდგინოთ, თვითონ ლაიბნიცის გააზრება და ეს რა საინტერესო პიროვნება იყო, ამაზეაც მოდი მე ვილაპარაკებ. ლაიბნიცის გააზრება, რომელიც საბოლოო ჯამში მაძლევს რაღაცა ის შეგრძნებას, რომ ფაქტიურად იგივე გადაიმეორა ema რა ქვია, თავისი მთელი შემოქმედებით ვაჟა-ფშაველამ. ძალიან თოთ ყურადღებით იყავით. ეხლა ნახეთ რა არის. ეხლა ვაჟას პირდაპირ ხან ნუ დამიწყებთ, რომ ვაჟას პირდაპირ ნათქვამი არ არის, მაგრამ საკმარისია შენ რეალურად გაიაზრო ვაჟამ აუცილებლად დაემთხვა ვაჟას ეს აზრი ლაიბნიცის შეხედულებას. მოდი ეხლა ეს არაფრით არ აკნინებს თვითონ ვაჟას. თუ ვაჟას წაკითხული ქონდა ლაიბნიცს და ალბათ ეკნებოდა კაცი, რომ მაშინ აფერულ მისვას კაცო. მაგრამ თუ წაკითხული არ ქონდა თვითონ მიხვდა, მაშინ ორჯერ ჩემთვის რომ მიყვარდა, ორჯერ შემიყვარდება აი ეს ადამიანი. რა არის, რა აზრზე მიდის, რა საუბარზე მიდის საუბარი აქ. ლაიბნიცის და ვაჟას აზრით სიკეთეს აქვს საწყისი, საფუძველი და ის ღმერთია. ბოროტებას არ აქვს საწყისი, ის სიკეთის უარყოფა. უკვე ჩვენ აი ამით მეგობრებო შევდივართ აბსოლუტურ წინააღმდეგობაში დამახინჯებულ ეკლესიურ გაგებასთან, რომელიც მეუნება სატანა, ასე ვთქვათ, ხდებით, ხო? სატანა არ არსებული და მას არ აქვს საფუძველი. რეალობაში ეს გამოდის, ეს არის სიკეთის უარყოფა. მოდი ჩავწეროთ აი ეს, რომ თვალწინ გქონდეს ეს ფრაზა, რომ სიკეთის ქართულად უკვე ვცნობთ, რომ ეთიკის ასე საფუძველი, ეს არის ღმერთი, ანუ აბსოლუტი. და ახლა მე გეტყვით, მოდი ახლა უფრო რეალობაში რომ მივიდეთ, ღმერთი ეს არის ის კანონზომიერება, რომელიც შექმნა მთელი ეს სამყარო. ანუ სიკეთეს აქვს საფუძველი და ეს არის ის უდიადესი აბსოლუტური კანონზომიერება, რასაც ფრიდრიხ ჰეგელი ეძახის თავის აბსოლუტურ იდეალიზმში. ანუ სიკეთეს საფუძველი არის კანონზომიერება, ხოლო ბოროტება ეს არის ამ კანონზომიერების არ შესრულება, არ ცნობა. უფრო მარტივად რომ ვთქვათ, რაში გვჭირდება აი ეს საუბარი. და აი ამ საუბრით ჩვენ ახლა მივალთ
მეორე განმარტებასთან. ეხლა მე თქვენი არ ვიცი, მაგრამ მე შემიძლია თავად განვაცხადო, რომ ჩემი არსი, რასაც სულიერი ჭურჭელი ადამიანის, ეს არის სული სავსე არის, ასე ვთქვათ, რასაც ქვია ბოროტება, ანუ კანონზომიერების არ შემეცნება. და მაქვს ცოტა, ანუ სიკეთე, სიკეთე მაქვს ცოტა, დანარჩენი ჩემი არსი ეს არის, ვთქვათ, ბოროტება. ეხლა მე მინდა რაღაცა შევცვალო ამ ცხოვრებაში, ანუ მინდა რომ რაღაცა სიკეთე, ასე ვთქვათ, დავიწყო. და იწყება საოცარი რაღაცა. გვაქვს შენ ორი ვარიანტი. ყურადღებით იყავით. მე ალბათ თუ დავიწყებ სიკეთის ქმნას, გადავდივართ ერთდროულად მეორე საკითხზე, თუ დავიწყებ სიკეთის ქმნას, მაშინ ბოროტება შემცირდება და ყველაფერი ძალიან, ანუ გზა სიკეთისაკენ, ეს კანონზომიერებისაკენ, ეს არის ვიმეორებ სიკეთის გავრცელება, მაგრამ არსებობს მეორე გზა. მეორე გზა რაში მიგორე? შენ სიკეთეს თავი განებე, შეამცირე ბოროტება და მოხდება საოცრება, რომ ღმერთი თვითონ შეავსებს ამ სიცარიელს შენში სიკეთეში. აი, რაში მჭირდება აი ეს საუბარი. ეხლა მე გეტყვით რაში. და ეხლა რა, დავიწყოთ ეხლა იქიდან, რომ როდესაც ნიცშე ლაპარაკობს, რომ ღმერთი მოვდა, როგორ იწყება, რომ ჩემში, ასე ვთქვათ, თუ რაღაცა სიკეთის ელემენტი გაჩნდა, რაღაცა დისკომფორტს მიქმნის, იმიტომ რომ ჩემში ისე არის გაჟღენთილი ადამიანში ბოროტება, რომ აი ეს სიკეთე, ანუ იგივე ღმერთი დისკომფორტს მიქმნის და მე ყველაფერს ვცდილობ როგორ მოვიცილო ის, რომ აი ხვდებით ხო, როგორც მღრღნის აი ეს და ხდება საოცარი. რას ვაკეთებ ჩვენ ამ დროს? ჩვენ ვაკეთებ, რომ ჩვენივე ხელით დანით ვკლავთ ღმერთს. ხვდებით ხო? და თუ ძალიან მიაქციეთ საოცარი ფრაზა აქვს ნიჩეს ნათქვამი, რომ ქრისტე ჩვენ ყველა გონია თავი ქრისტიანებად, მაგრამ ნახეთ ეს რას მეუბნება, რომ ქრისტიანი ერთი იყო და ისიც ჯვარს ეცვა. გავიკეთებია ჯვარცმა ხვდებით. ამიტომ აი ეს არის საშინელება, როდესაც ხდება ქრისტიანობის არსის დამახინჯება და ინგრევა საერთოდ მეორე ეთიკა, ინგრევა საზოგადოება საერთოდ აღარ არსებობს და მინდა რომ სახელმწიფო შექმნას. ვერ გამოგივათ ეს საქმე, სანამ აი ამ ყველაფერს ამას არ გავიაზრებთ. დაუკვირდით თავიდან, ესე იგი ხვდებით ხო? ანუ ღმერთის სიკვდილი რას ნიშნავს? მე ჩემს თავში ყველაფერს ვაკეთებ, რათა ჩემივე ხელით დანით მოვკლა ღმერთი. ეხლა შეხედეთ, აი ეხლა დაუბრუნდებით აი ამას, სიკეთის არ ქმნა. თქვენ ალბათ შეგიმჩნევიათ, რომ ბანერები არის, რომ თუ არ ვცდები, არ ვიცი და რა ქვია ესა, რომ უფასო სადელები იხსნება. და ხალხი ამას ტრაბახობს, რომ ისინი სიკეთეს აკეთებენ, რომ ჩვენ შევქმნით კათარზისი ქვია ამ სისტემას თუ არ ვცდები, რომ მათ შექმნეს უფასო 100 სასადილო და ისეთი ტრაბახი და გონი არა სიკეთე გავიდა, კიდე 100 გავხსნი და არც ერთი არც ისინი და არც ჩვენ არ დავფიქრებულ ვართ ყველაზე საშინელ ფრაზაზე, რომ ამაზე მეტი დამცირება, ამაზე მეტი შეურაცხყოფა, რაც ერთმა ადამიანს შეუძლია მეორე ადამიანს მიაყენოს, ეს ნიშნავს დაუძახო მას და უთხრა აი ეს თებში წვნიანი მუქთად შეჯამე. ძალიან ხოთ ყურადღებით იყავ. ეხლა მე ვიცი რომ უკვე დაიწყება რას ქვია. ეხლა როგორც კი თქვენ მიდიხარ და მათხოვარს აძლევთ 20 თეთს, თქვენ გონიათ რომ სიკეთეს აკეთებთ, ხო? ანუ ეხლა იწყება რა არის, რომ რა არ მივცე მათხოვარს, ანუ არ დავაპურო მშიერი, ან მოთხოვარს არ მივცე, აი აქ იწყება ყველაზე ნიჩეს ამაღლებული ეთიკა. როგორ არ უნდა მისცეთ, როგორ არ უნდა დააპუროთ, მაგრამ დააპუროთ იმიტომ კი არა, რომ თქვენ ამით სიკეთეს აკეთებთ, არამედ იმ სირცხვილით, რომ იმ საზოგადოებას, სადაც თქვენ ცხოვრობთ, ვიღაცამ შეერია, ვიღაცამ ხელი გაიშვერა. ამიტომ ეს ყველა ჩვენთანგანმა ეთიკის უმაღლესი ფორმა იმაში მდგომარეობს, რომ ყველამ გავინაწილოთ ის დანაშაული, ის შეგრძნება, რომ იმ საზოგადოებაში, იმ სოციუმში, რომელიც მე ვარ, ვიღაცა არის მშიერი, ხვდებით? და როცა შენ აძლევ იმას და გონია, რომ სიკეთეს, აი ამაზე იძახის ნიჩე, რომ აი ესეთი სიკეთე დასასრულის დასაწყისია. ვიმეორებ, თქვენ სიკეთეს კი არ აკეთებთ, შენ უნდა ნერვიულობდე იმას, ანუ გესმის რომ მოხდა ის საშინელება, რომ სადაც შენ ცხოვრობ, იქ ვიღაცას ხდებით, ხო? რა არის? ამიტომ მეთანხმებით, თუ დაფიქრდებით, მე ბევრი მსჯელობა არ დამჭირდება, იმიტომ რომ დაჟე მსჯელობა ამ საკითხს მე მეჩვენება, ასე ვთქვათ, უკვე არა ადამიანური, ხდებით, რომ აი რატომ რაში არის აი სიკეთის ქმნა უკვე ბადებს იმ აფერისტობას, იმ კრიმინალს, რომელსაც გაჟღენთილია მთელი საქართველო. ყურადღებით იყავით, ახლა ნახეთ რა. შეეკითხეთ ვიღაცა გათახსირებულს კრიმინალს, რამდენი სიკეთე აქვს გაკეთებული.
ის ტელევიზორშიაც გამოდის და იძახის, რომ მე გავხსენი აი ეს სასადილოები, მე პატრონო ბავშვთა სახლს მიუტანე 1 კილო ვერმიშელი, გადამიყვანე მოხუცი მეორე გზაზე, მათხოვარს მივეცი 20 თეთრი და თუ არ გააჩერებთ მთელი თვეი ლაპარაკებს, თუ რა სიკეთის ქნელია ეს საზოგადოება. შეუბრუნეთ მას კითხვა, აი ეს არის ვაჟას კითხვა, აი ეს არის გესმის ეს კითხვა და შეუბრუნეთ კითხეთ. სიკეთის თავი განებე, ან ამიხსნათ რა ბოროტება შეამცირა. როგორ მოერია ამ ბოროტ და ნახავთ რომ მას პასუხი გაუჭირდება, საერთოდ ვერც მიხვდება რაზეა საუბარი. ანუ ჩვენ უნდა ვეცადოთ სიკეთე კი არ ხმათ, შეამციროთ ბოროტება, სიკეთე თავისავად დამკვიდრდება. ამიტომ მე შევეცდები რომ ეს შევწყვიტო ამ თემაზე საუბარი, ანუ დაგიტოვოთ, უფრო დაგტოვოთ მარტო ნიჩესთან ერთად, აი ამ ფრაზასთან დაფიქრდით, თუ რამდენად მართებული არის ჩვენი მსჯელობა, ჩვენი კი არა მატრიცული თეორიის მსჯელობა და გადავალ შემდეგ მესამე ყველა იმ საშინელებაზე, რაზეც მე ვლაპარაკობ და ესა თქვათ, ანუ კარი ვარნისას. ეხლა ეს ფრაზა იმდენად გამოუგნებელია ურა პატრიოტებისათვის, ასე ვთქვათ, ფსევდო მორალისტებისათვის, რომელიც ზიზღით ვერ იტანენ, იმიტომ რომ თავისი არსით არ არიან სიკეთესთან და ნახეთ რას მეუნებია. რომ რამდენიმე მე მაქვს, ასე ვთქვათ, ჩემი თვალით მაქვს ნანახი, რომ მიმდინარეობს, ასე ვთქვათ, დამახინჯება გრამატიკული ფორმა ამისი, რომ ყველამ გაიგოს, რომ ნიჩე გვეუბნება, რომ კაცს უნდა წიხლი დააჭირო. ეხლა მე გეტყვით, აქ ერთი ნიუანსია, რომელიც აბსოლუტურად ცulis ნიჩეს აი ამ ფრაზას. ნახეთ, ახლა მე აგიხსნით რა შეასაკ. აი წარმოიდგინეთ რაღაცა ესეთი სიმბოლურად რაღაცა ხრამი და აი აქ ადამიანი დგას, ანუ ხრამის პირად. მიაქციეთ ყურადღება, ნიჩე იმას კი არ გეუბნება, რომ როცა ადამიანი დგას ხრამის პირ, ანუ მისი გზნობის, ასე ვთქვათ, ის არის მერხევი, რომ მზად არის რომ გადაიხაროს სამ სიკვდილისაკენ ან დაღუპვისაკენ. არა, ის არ გეუბნება, ნიშნავს რომ აი ამ შემთხვევაში კარი მას წიხლი. არც მაშინ როცა უკვე ის დაეცა და უკვე და არც ის ნიჩე გვეუბნება კარი ვარდნისას და აი ეს განსხვავება აი ვარდნისას აერში როცა მიდის სulis აბსოლუტურად ყველაფერს. ეხლა შეხედეთ ვარდნისას რას ნიშნავს, ასე ვთქვათ, წიხლის დაჭერა. რა ხრამზეა საუბარი? ეს არის მე გეტყვი რომ ჩვენ ყველა ადამიანები ვართ იმ საშინელი ხრამის წინაშე, რაც არის სიხარბე, ალკოჰოლიზმი, ნარკომანია და ეს ვარდნა და ამას მტკიცებულებას არ ჭირდება. ხანდახან მიმდინარეობს მთელი სიცოცხლის მანძილზე. ხვდებით? რა არის ნარკომანია? და იცი რა რომ ყოფილი ნარკომანია არსებობს, ამაში ჩანს ეს ფრაზა, რომ მთელი თურმე ამ ნარკომანის ვარ და შეიძლება მთელი სიცოცხლე გაგრძელდეს. ალკოჰოლიზმი შეიძლება გაგრძელდეს. აი სწორედ, აი ამაზე გეუბნება ნიჩე, რომ მოდით, აი ვარნისას დააჭირეთ წიხლი და რომ სწრაფად დაეცეს, რომ კიდევ რჩება შანსი, რომ აი ეს ტკივილმა, აი გაგება ის სფეროზე წამოაყენოს და გარწყნებთ. აი ესე არის, რომ მოდით შევხედოთ აი ამ ცნებას, ნახეთ რა არის, რომ მხოლოდ დაცემულ შეუძლია ადგომა, თორე ფეხზე მდგარი ვერ ადგება. ხვდებით, აი ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი ფრაზა. მიხვდით რა შეა საქმე და ისე არის გაბოროტებული ეს ვიმეორებ ფსევდომორალისტები, რომ დაამახინჯეს და გეუბნებიან, რომ ნიჩემ თქვა, რომ კარი წიხლი. არა, მან გითხრა, რომ აი ეს ცხოვრება, აი ეს ვარდნა შეუმცუბუქა. გასაგები ამაზე აღარ გავაგზავნებ საუბარს, იმიტომ რომ შეიძლება ძალიან დიდი გამომივიდეს და უკანასკნელი მე შევეცდები წარმოვადგინო აი ეს უკანასკნელი მათრახის თეორია. ეხლა როგორ კონტექსტში არის მოცემული, მე გეტყვით აი ეს რა ქვია, მათრახის თეორია ნიჩეს იმაში, რა ქვია, ასე ლაპარაკობდა ზარათუსტრა. აქ არის დიალოგი დეტალურად, შეიძლება ზუსტად არ მახსოვს, მაგრამ დაახლოებით შინაარსი ესეა, რომ მოხუცი ქალი ხვდება ზარათუსტრა, რომელსაც ყველაფერი იცის. ეხლა მიმდინარეობს რაღაცა კითხვები და იცით რა შეასაქმე, თითქოს გამზადებს ფრიდრიხ ნიჩე, რომ უსაფრთხო საუბარი, რაღაც უაზრო საუბარია იმას მოხუც ქალსა და ამ ზარათუსტრა ნახევარ ღმერთს შორის. და უცებ ეს ქალი ეუბნება, რომ შენ ყველაფერს ლაპარაკობდი, მაგრამ ქალებზე არაფერი არ გითხოვსო. რაღაცა უაზრობას იძახის მაპატიოს ღმერთმა, ესე რა ქვია, ეს ზარათუსტრა. და უცებ ეს ქალი იძახის და არა ზარათუსტრა. რომ შენ მიდიხარ ქალთან, ნუ დაივიწყებ მათრახს.
აი ჩდება აი ესეთი ფრაზა. ხვდებით ხო? ეხლა მე გეტყვით რა არის ჩემი ასე თქვა შეგრძნება, როცა ყველაფერი ეს გააზრებულია, უკვე და ეხლა თქვენ თუ გაიცნობით მატრიცულ თეორიას, მეორე მატრიცული თეორია ის როცა სიღრმეში დაგანახებთ, აი სტროფებს შორის კითხვას გასწავლეთ და არა ის რას პირდაპირ ცხვირწინ დებ. ეხლა მე გეტყვით რომ თუ ეხლა მამაკაცებს მიმართავ. თუ თქვენ მიდიხართ ქალთან, აუცილებელია წაიღოთ მართლა მატრახი და ცამდე მართალია ფრიდრიხ ნიშე. მაგრამ უნდა კითხოთ ეს მატრახი ვის არის საჭირო? გარწმუნდით, ქალისთვის კი არა, საკუთარი არსისათვის. როდესაც მიდის მამაკაცი, როცა ვერ ხვდება რა რელიგიასთან, რა ამაღლებულ ქალთან, ამაღლებულ ფენომენთან მიდის და რო გამოფხიზე, შახსე ვახსე ეს მუსულმანურ სისტემაში აუცილებელი ელემენტია. ერთი სანამწახვალ ქალთან შედის, რომ გაიხადე და 7-8-ჯერ კარგად გადაიჭირე ეს მატრახი, რათა მოხვიდე აზზე თუ რა სიწმინდესთან, რა ბედნიერებასთან, რა სიცოცხლესთან მიდიხარ. ამიტომ მე აი აქ თემას არ გავაგრძელებ და მოდით მივიღოთ საბოლოო ჯამში დასკვნები და ცოტა მოგვიანებით მიხვდებით რომ სამივე ეს აბსოლუტურად ჯდება ქრისტიანულ ეთიკაში და ქრისტიანული ეთიკა აი ამ ხრივ ეს არის ყველაზე განვითარებადი სისტემა. სამწუხაროდ ისე მიმეორებ ეკლესიამ ყველაფერი გააკეთა რომ განვითარება დოგმატური აზროვნებით გაეჩერებინა რეალობაში რელიგიური ქრისტიანული ეთიკა ეს არის განვითარების თეორია, განვითარების სისტემა. ამიტომ მოდით უკვე თუ არ გადაგღალეთ ძალიან მე ამას შევწყვიტავ საუბარს და შემდეგი საუბარი უფრო იქნება ძალიან საინტერესო.